მოგესალმებით ჩვენ კლავხვდებით ერთმანეთს გადაცემაში ქრისტიანობა დღეს და ჩვეულების სამეფ ვეცდებით გავცეთ თქვენს შეკითხვებზე პასუხი და პაუზების დროს როგორც წესი ვისაუბროთ გარკვეულ თემებზე. ჩვენთვის ესე ვხედავთ რომ მარტივი კითხვები არ არსებობს ის როგორც პასუხები არ შეიძლება იყოს მარტივი. Cristianobis, როგორც სარწმუნოების გამარტივების მცდელობა ყოველთვის სახეზეა. Საქმე იმაშია, რომ ქრისტიანობა არ არის უბრალოდ რელიგიური ცხოვრება, როგორც ასეთი, იმიტომ რომ რელიგიები მრავალია და ადამიანს არ შეუძლია, რომ რელიგიური ცხოვრების გარეშე იცხოვროს. Ათეიზმიც კი გარკვეულწილად რელიგია, ანუ სამხედველობა, რომელიც ადამიანების ძალიან გარკვეულ ნაწილს წამს და ყოველი რელიგიური მსოფლმხედველობა ყოველი რწმენა ადამიანის ცხოვრებაზე გავლენას ახდენს. ასევეა ქრისტიანობაც. და როცა ჩვენ ხედავთ, რომ ქრისტიანი არაფრით განსხვავდება მუწმუნოსაგან ან სხვა რელიგიის წარმომადგენელისაგან თავის ცხოვრების წესით, ეს ნიშნავს მხოლოდ ერთს, რომ ადამიანი სახელით კი არის ქრისტიანი. უკეთეს შემთხვევაში მას სურს, რომ ქრისტიანულად სწორად იცხოვროს, მაგრამ ვერ ჯერჯერობით ვერ ახერხებს ამას. იმიტომ რომ თუ ადამიანი იცხოვრებს სწორად სულიერი ცხოვრების თვალსაზრისით, ის აუცილებლად დაემსგავსება ქრისტეს. ჩვენ გასულ კვირას ვიზეიმეთ ყოლაწმინდანის ხსენების დღე, ყოლაწმინდანის ხსენების დღე და ამით მთავრდება ეს დიდი ციკლი, რომელიც იწყება დიდმარხვის მოსამზადებელი პერიოდით, შემდეგ თავად დიდმარხვით, შემდეგ აღდგომის წყინვალე დღესასწაული მოდის, შემდგომ ესე იგი აღდგომის წყინვალე დღესასწაულის შემდეგ სადღესასწაულო დღეებია 40 დღიანი, შემდეგ ამაღლება და სულთმოფენობა და სულთმოფენობის შემდგომ ყოლაწმინდანის ხსენება, რითაც სრულდება ეს დიდი ციკლი. და საინტერესოა, რა თქმა უნდა, ჩვენთვის წმინდანების მაგალითი პავლე მოციქული პირდაპირ გვასწავლის, რომ მომბაძეთ, როგორც მე ქრისტეს ვბაძავ. ამიტომ ჩვენ როცა წმინდათა ცხოვრებას ვკითხულობთ, ყოველთვის უნდა ვეცადოთ დავინახოთ ის, რაც ჩვენთვის მნიშვნელოვანი და სასარგებლო, არა იმდენად სასწაულების ძიებაში უნდა ვიყოთ, არამედ თუ რა გააკეთა ამ წმინდანმა იმისათვის, რომ ქრისტე ამგვარად შეეყვარებინა, ქრისტეს ამგვარად დამსგავსებოდა. და წმინდა წერილში არის უამრავი ისეთი ადგილი, პრინციპში მთელი წმინდა წერილი, ეს არის კაცმარცხოვას, თუ როგორი უნდა იყო, არის ადგილები თუ როგორი არ უნდა იყო იმისათვის, რომ პავლე მოციქულის მსგავსად ჩვენც ქრისტეს მივბაძოთ. როგორც მითხრეს ზარია პირდაპირ ეთერში და ყურადღებით გისმენთ. მო თეოდორე, როგორც დაერთარი დამლოცეთ. ხო, ცოტა ხმას რო აუწიოთ. მანდ დაძლევას, მამო, დამლოცეთ. ქრისტემ დაგლოცოთ. მამო, ისა. თქვენი ხმა ცუდათ ისმის, ხმამაღლა თქვით რა. შნეულება შემეყარა. კანსასტელი ისწრები, ახლა გამოვკეთ, შეიძლება არა მაქვს მოძღვარი წავს ყველაფერი და ისე რა ქვია, მე მაინტერესებდა რომ წინამები რას გვასწავლიან ამ შეულების შესახებ და ასევე რის შესახებ ხმა არის მის თქვენი ხმა მაღლა თქვით რა. ხო და ხო ხო და რატო არის მოდა ხმანე და სხვა დროს რო დარეკავთ ხოლმე, ეცადეთ რომ ცოტა გამოკვეთილა და ხმამაღლა ისაუბროთ, იმიტომ რომ თქვენი ხმა ძალიან ცუდად შემოდიოდა. რა შეეხება სნეულება, ღმერთმა განკურნოს თქვენი და ყველა ადამიანის უზრუნველობა. სნეულების მიზეზი მრავალი შეიძლება იყოს. სნეულების მიზეზი ჯერ ერთი ძალიან რთულია, ყოველთვის რთულია დადგენა იმისა მიზეზისა. სულიერ მიზეზს დადგენას გულისხმობ. ხო, რა თქმა უნდა, არსებობს ფიზიკური მიზეზები. ხო, ადამიანი როცა ვერს თქვა მრისხანებს და ანუ ცოდავს ამ კუთხით, თქვა, მას ძალიან იოლად შეიძლება დაუავადდეს გული. ადამიანი, რომელიც მემთრალეობს,
da, amguar codvas chadis, igi ძალიან შეიძლება, მას შეიძლება ძალიან ავად, ძალიან ადვილად დაუავადდეს ღვიძლი მაგალითად, ხო? Ასეა, საერთოდ ყველა ცოდვას გარკვეული, თქვათ, შესაბამისი ნაყოფი მოაქვს ხორციელი თვალსაზრისითაც. Zogjere scaușiri pildapiri, arăs ceamotvale. Da, zogjere scaușiri, tkoat, ara pildapiri. Ai mai găsit tu adameni carpnuli schore, bit schorops, ispada sva, vedere lui dava de pe bicele, ba dava des. Magabruca adam, da, aškararis, pildapiri, bma, mastan, ho. Magabruca adameni, magalita, tsrops, is aseveșele, ba horcila dava des, tu cak pildapiri, caușiri, talent, zanelat, musadzebnia. Atunci când am შეიძლება ადამიანმა იქ ითხოს, ადამიანი ძალიან ბევრ ცოდავს, სხვადასხვა ცოდვით, მაგრამ კატობღაც ჯამთელია, ესე შეიძლება იყოს. Აქედან გამომდინარე, პირველ ხანებში ყოველ შემთხვევაში, აქედან გამომდინარე, ჩვენ ესე ცალსახად კავშირს ვერ დავამყარებ, ძალიან რთულია, მაგრამ ერთი რამე უდავოა, რომ სნეულება როგორც განსაცდელი სასარგებლო შეიძლება გახდეს ადამიანისათვის იმ შემთხვევაში, თუ მას როგორც მოცემულობას ადამიანის სწორად ღვთისაგან მოცემულ რაღაც ეპიდემიად მიიღებს მორჩილებას გამოავლენს მორჩილებაში გულისხმობ არა იმას რომ ადამიანმა არ იმკურნალოს არა მორჩილებაში გულისხმობ იმას რომ ადამიანმა კი უნდა იმკურნალოს მაგრამ არ უნდა იწუწონოს არ უნდა ქონდეს წვინვა და სულიერი მიზეზები თავის თავში თავად ეცებოს როცა ადამიანს რამე განსაცდელი აქვს ძალიან ცუდი ტონია როცა სხვა ადამიანი მიუთითებს და ეტყვის, რომ შენ ახლა პრობლემა იმიტომ გაქვს, რომ არასწორად ცხოვრობ სულიერი თვალსაზრისით, ანუ ცოდავ, ეს არის ძალიან ცუდი რამ, თუ ასეთი რამ გჩვევია, უნდა გადავეჩიოთ, არ შეიძლება სხვისკენ ასე ამგვარად ითის გაშვერა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით, რატო შეიძლება იყოს ადამიანი ავად. Ჩვენ გვახსოვს ერთ-ერთი ბრბათ შობილის განკურნება წმინდა წერილში, როცა უფალი ხაზგასმით ამბობს, რომ ეს მისი ბრალი არ არის. Საღთო განგებულება, ესეთი სხვათა შორის იქ ერთ-ერთი დიდებული ადგილია, სადაც განცხადა ძე ღვთისა იესო ქრისტე როგორც ადამიანის შემოქმედი და შესაბამისად სამყაროს შემოქმედი. Ასე რომ ჩვენ იობის მაგალითი გვახსოვს ასევე, ამიტომ არ შეიძლება ადამიანის კენხელის გაშვერა, მაგრამ თავად ადამიანი უნდა ჩაუღმავდეს ძალიან და ეძებოს მიზეზები. Მაგრამ რომც ვერ იპოვოს ეს მიზეზი, Iobis magalitze, Iobis შემთხვევაში მაგ მიზეზი არ იყო, მაგრამ Iobi იყო მსმენელი ღმერთისა და ეს განსაცდელები რომ დაატყდა და ამ განსაცდელები და რომ ღირსეულად გამოვიდა ეს რომ ღმერთი არ დაგმო, იგი გახდა მხედველი ღმერთისა, ანუ ძალიან მაღალ საფეხურზე ავიდა. Ასე რომ ჩვენ ყოველთვის შეიძლება სნეულება როგორც განსაცდელი ღირსეულად გამოვიყენოთ. Კიდევ ერთხელ დავინახოთ ამა ცხოვრების, ამა სოფლის ამაოება, კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რომ ჩვენ ზეცის მოქალაქენი ვართ და შესაბამისად კიდევ ერთხელ ჩვენ თავში მოვიძიოთ რესურსები იმისა, რომ უფრო მეტი გუმხურვალებით ვეძებოთ ღმერთი. Როგორც მითხრა ზარია პირდაპირ ეთერში. Დაგლოცოთ, მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. Mama, mă interesează, უცხოეში ცხოვრობს ჩემი ძალი. Ხუთი წელია უკვე ახსარება არჩაუბარებია. Ეხლა ძალიან კარგად არიცის მან ფრანგული ენა და რა შემთხვევაში როგორ შეიძლება ეკლესიაში დადის, არა და სურვილი აქვს რომ ჩააბაროს ახსარება და ეზიაროს და მოძღვათან შეიძლება რომ ამ ზოგჯერ ქართულად ილაპარაკოს, ზოგჯერ ფრანგულად და თუ შეიძლება ასეთი რამე რომ ამ მიჩა ჩაბარო სახსარებს. საერთოდ ახსარება მოძღვარს იმიტომ ეუნებით რომ მან გაიგოს, თუ მან ვერ გაიგო ჩვენი ახსარება, მაშინ რა აზრი აქვს მასთან საუბარს? Ეს არის კიდევ ერთი მცდელობა რომ ის დიდი საიდუმლოება, რომელსაც სინანული საიდუმლოება ქვია, რომელიც და ახსარება მისი გამოვლინება უნდა იყოს. Კიდევ ერთხელ დავაკნინო და ფორმალიზმად ვაქციოთ. ისედაც სამწუხაროდ ჩვენს ეკლესიაში ახსარებები ძალიან ხშირად ფორმალიზმად არის. ფორმალიზმამდეა დაყვანილი, ახსარება დაყვანილია საშვად, თითქოს ეს იყოს რაღაც საშვი ზიარებაზე და ეს აკნინებს ახსარებას როგორც საიდუმლოებას. Ამიტომ თუ მოძღვარი ვერ გაიგებს ჩვენ ენაზე საუბარს, საერთოდ აზრი არ აქვს. Magaz jobia ადამიანმა ღვთის წინაშე შეინანოს ღვთის წინაშე, იმიტომ წესით ახსარება ქრისტეს წინაშე ითქმება.
Anu adamenma Christes tsinashe tkvas axsareba sheinanos ibuzolos tavisi tsodvebis tsinaagdek da mivides da eziaros. Ეს უფრო ნამდვილია და კარგია ვიდრე ესე იგი მივიდეს მოძღვართან რომელმაც ქართული არ იცის და ქართულად ახსარება უთხრას. ანუ ეს არის რაღაც უაზრო თამაში რომელსაც არანაირი კავშირი ახსარებასთან არ აქვს. Და სინანულსაც შეეხება, სინანული უნდა იყოს ქრისტეს წინაშე და მან შეიძლება ქრისტეს წინაშე თქოს ახსარება. Და შეეხება ცოტათი მაინც თუ იცის ფრანგული, ძირითად საკითხებზე აქცენტებს გააკეთებს, ხოლო დაწერილობით როგორც გითხარით არის ეს ნიუანსები, რომელსაც შე ვერ გააგებინებს ენის უსოდინრობის გამო მოძღვარს, შეიძლება ეს თქვას ღვთის წინაშე. Და სხვათა შორის, ესეთ შემთხვევაში ძალიან ხშირად ადამიანი უფრო მობილიზებულია, იცის რომ თქვათ თუ რაიმე ისეთი ცოდა, რომელიც აუცილებლად უნდა უთხრას მოძღვარს, მაგრამ ამის საშუალება ობიექტური მიზეზის გამო ვერ ექნება, ადამიანი შეიძლება უფრო ფრთხილად იყოს და ნაკლებიც ცოდოს. Რაც შეეხება ზიარების გარეშე დარჩენას, ეს ცალკე აღებული ცოდვა არის, როცა ადამიანი ზიარების გარეშე რჩება და მიზეზად მოაქვს ის, რომ ახსარებას ვერ ამბობს, ადამიანი ამითაც ცოდავს, ადამიანი აუცილებლად უნდა ეზიარებოდეს. უზიარებლობა ეს არის ძალიან უმძიმესი დანაშაული, იმიტომ რომ ეს არის ღვთის, შეიძლება ითქვას უკანასკნელი ანდერძის, თუ ასე ადამიანურად ვიტყვით, ახსრულება. ჩვენი სიყვარული უფლისადმი ამაშიც ვლინდება, ჩვენს მოსახსენებლად ეს ყოველთვის გააკეთეთ. ამიტომ ჩვენ ყველაფერ უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ვეზიარებოდეთ. ხოლო რაც შეეხება კიდევ ვიმეორებ, თუ არ არის იქ ვთქვათ ადამიანი, რომელსაც მე გავაგებინებ, ან თარჯიმნის საშუალებითაც შეიძლება სხვათაშორის ეს მეთოდი აპრობირებულია ათონის თაზე, როცა ვთქვათ იქ ჩადიან ადამიანები და სულ ახსარების თქმა და ბერძნული არ იციან, ვთქვათ იქ შეიძლება ამ დროს ვინმე იყოს, ვთქვათ როგორც წესი ყველა მონასტერშია ადამიანი, რომელსაც გარკვეული ენა იცის ბერძნულის გარდა და მისი საშუალებით ახსარება უთხრან მოძღვარს. Და ეს მეთოდი კიდევ ვიმეორებთ აპრობირებულია და ეს მეთოდი შეიძლება ასევე გამოყენებული იქნას იქ, სადაც ვთქვათ თქვენი რძალი ცხოვრობს. ღმერთი შეეწიოს ყველა ქართველს, რომელიც ემიგრაციაშია და ღმერთმა ყველას გაუცოცხლოს წმენა და ღმერთმა ყველა დააბრუნოს ჩვენ სამშობლოში. რაც შეეხება ჩვენ იმ თემას, რომელზეც ჩვენ საუბარი დავიწყეთ, ესე იგი ახლა ვიმყოფებით ყველა წმინდანის ხსენების კვირაში და ამით როგორც გითხარით დასრულდა ის ციკლი, რომელიც იწყება მეზვერე ზაქეს ხსენებით. ეს არ დიდმარხვის მოსამზადებელი პერიოდები და ყველა წმინდანის ხსენება კიდევ ერთხელ გვაფიქრებს იმას, რომ და ეს არის სულიწმინდა ღმერთის გარდამოსვლის შემდგომი კვირა, ამით ეკლესია გვეუბნება, რომ სულიწმინდა ღმერთი რომ გარდამოვიდა და იმ დღიდან დაარსდა ეკლესია, იმ დღიდან დაიწყო ქრისტეს მისტიური სხეულის, ანუ ეკლესიის აღშენებლობა, მაშინ დაიწყო ფაქტობრივად. და ეკლესია არსებობდა ძველ აღთქმაშიც, ადამი და ევაც შეიქმნა ღვთისაგან, როგორც ეკლესია, ანუ ადამიანების ერთობა ღმერთთან არის ეკლესია, მაგრამ ეკლესია, როგორც ქრისტეს მისტიური სხეული, არსებობს მას შემდეგ, რაც ღმერთი ადამიანად მოვიდა, ჩვენი ცოდვებისათვის დაიკლა და თავის სისხლი და ხორცი მოქცა საკვებად, რითაც ჩვენ ხვდებით განკაცებული ღმერთის ადამიანური ბუნების ნაწილი, მისი სხეულის ნაწილი, მისი ასონი, შეიძლება ასე ითქვას. და ეს ყველაფერი რეალიზდა, ამ ყველაფერმა რეალიზება დაიწყო სულიწმინდა ღმერთის გარდამოსვლის მერე, რომელიც გვეხმარება ქრისტესთან პიროვნულ ერთობაში, გვეხმარება იმით, რომ იგი ჩვენ გვზდის და გვასწავლის, იმიტომ რომ შეუძლებელია ქრისტესთან პიროვნული ერთობა, თუ ჩვენ პიროვნულად არ გავიზარდეთ. შეუძლებელია ქრისტე უბრალოდ ვიცნოთ და მას ვუერთგულოთ, თუ ჩვენ პიროვნულად არ გავიზარდეთ, არ განვისწავლეთ, თუ არ ჩვენ მეცნიერულად, მეცნიერულად ამ შემთხვევაში შემეცნებითად, თუ არ ჩაუღმავდით ღვთისგან მოცემულ ჯულს, ანუ ახალი აღთქმის ჯულს, რომელიც შეიძლება ასე ითქვას დაიყვანება უფლის სიყვარულამდე,
რომელიც შეიძლება ითქვას, რომ დაიყვანება ქრისტესთან მისვლამდე, რა არის ახალი აღთქმის ჯული? ეს არის მისვლა ქრისტესთან. მოვედით ჩემ და ყოველი მაშვალი და ტვირთმძიმენი და მე განგისვენო თქვენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ვიცოდეთ, რა არის ახალი აღთქმის ჯული. ეს არ არის წესების შესრულება, ფორმალიზმამდე დაყვანილი რაღაცა წესები, რაც წეღანაც ითქვა, რომ თქვათ, ისეთ ენაზე თქვა ახსარება, რომელიც ღვდელს არ ესმის, და გვგონია, რომ აი ღვდელთან რომ საუბრობ, ეს არის სინანულის საიდუმლოება და ეს არ არის სინანულის საიდუმლოება. ეს არის ახსარება იმ შემთხვევაში, საჭირო და ქმედით თუ მოძღვარი მეხმარება ჩემი ცოდების აღიარებიდან გამომდინარე და სინანული კიდე საერთოდ სხვა რამეა. და ესე იგი, ფორმალიზმამდე კი არ დავიყვანოთ ქრისტეს ჯული, არამედ ქრისტეს ჯულში მოვიაზროთ ის, რაც თავად ქრისტემ დაგვანა. ხა კიდევ ვიმეორებ, მოვედით ჩემთან, ყოველი მაშვალი და ტვირთმძიმენი. ჩვენ სახარებაში ხედავთ რამდენიმე ადგილს, როდესაც ადამიანები თითქოს და ყველაფერს აღასრულებენ, თითქოს და არიან ერთგულნი ღმერთისა, იმის გამო, რომ გარკვეული ცხოვრების წესი აქვთ, მაგრამ უფალი მათ ეუბნება, რომ არ იცნობს, არ იღებს მათ და მიზეს ეუბნება, არ გიცნობთ, ზოგ შემთხვევაში არ გიცნობთ მოქმედო უსჯულოებისანო. ამიტომ სულიწმინდა ღმერთი რომ გარდამოვიდა, სულიწმინდა ღმერთის გარდამოსვლის მიზეზი იყო ორი. ერთი ის, რომ საღვთომადლი მოეფინა ეკლესიას, ადამიან მოციქულებს და ამით დაიწყო ეკლესიის არსებობა. საღვთომადლი, საღვთო ენერგია, საღვთო ძალა, რომელიც მამას, ძეს და სულიწმინდას საერთო აქვს. და მაგრამ გარდა ამისა, სულიწმინდა ღმერთი პიროვნულად მოგვევლინა ეკლესიაში როგორც მოძღვარი, რომელმაც უნდა გვასწავლოს ყოველივე ის, რაც უფალმა გვამცნო. ეს თავად ქრისტეს სიტყვებია, რომ ოვანუ გეშინის სემალი გასწავლის ყოველი იმას, რაც მე გამცნეთ. და ამ განსწავლის შედეგად ჩვენ ნელ-ნელა გაუგებთ უფალს, ვიცნობთ ქრისტეს, გაუგებთ, ვერდგულებთ, მივბაძავთ, მივემსგავსებით. და შესაბამისად, მაშინ თუ ჩვენ პიროვნულად აი ესე ამგვარად ვიქნებით ქრისტეს მიმართ, მართლაც მასთან ერთობა გვექნება, იმის გამო რომ გავიზარდებით სულიწმინდა ღმერთის მიერ, აი ამის შედეგად და ამასთან ერთად, ამის პარალელურად, როცა ჩვენ ქრისტესის დახურვს ვიღებთ, მაშინ უკვე ხდება ჩვენი ღმერთთან ზიარება და აღშენებლობა ქრისტეს მისტიური სხეულისა, სადაც სამშენებლო მასალად გამოყენებულები ვართ ჩვენ ადამიანები. ეს არის და აი სწორედ ეკლესიის წმინდა სხეულში, რომელიც იგივე ქრისტეს სხეულია, ეს იგივეობრივია, სწორედ იქ ხდება ადამიანის განწმენდა და წმინდანად გახდომა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გვახსოვდეს. და არავითარ შემთხვევაში არ ხდება წმინდანობა და შეუძლებელია წმინდანობა ინდივიდუალურად, ეგოისტურად, ეკლესიის მისტიური სხეულის გარეშე. ეკლესიის მისტიური გარეშე ადამიანი ხდება, შეიძლება იყოს ძალიან კარგი, განათლებული, მაგრამ ვერ იქნება წმინდანი. ხოლო წმინდანობა არის ის აუცილებელი პირობა, რომ ღმერთთან მარადიულად ვიყოთ, გავხდეთ შვილნი მზეციური მამისა და დავიმკვიდროთ მის წიაღში ის საბანე, რომელიც ჩვენთვის ღმერთმა წინასწარ განიგულა. როგორც მითხეს ზარია პირდაპირ ეთერში. ვილაპარაკო? ასეთი მოგესალმებით მამაო. ასეთი კითხვა მაქვს. სახარებაში უფალი ამბობს, ეს სოფელი მოგიძლებთ ჩემი სახელით. თუ შეიძლება გამიმატეთ. თავიდან თქვით, ცუდად ისმის თქვენი ხმამაღლა თქვით. მოგესალმებით მამაო. მაინტერესებს ასეთი საკითხი. სახარებაში უფალი ბრძანებს, ეს სოფელი მოგიძლებთ ჩემი სახელით. დაასნიშნავს უფლის ეს სიტყვები, მაინტერესებს. არ მესმის. რამდენად აუცილებელია სულის ცხონებისთვის ეს სიტყვები? არაფერი არ ისმის. შენ თუ გესმის, გამიმეორე. თქვენი სიტყვა ვერ გავიგეთ, ეცადეთ რომ გამოკვეთილად და კარგად ისაუბროთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ესე
რეკავენ სამწუხაროდ ვერ გავიგე თქვენი წაკი თქვენს მიერ წაკითხული ამ მონარი დისახარებიდან ეგება კი ხელმეორედ შეგვეხმიანოთ. ესე იგი ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი. Როდესაც ეკლესია გარკვეულ დღესასწაულით ყოველი დღესასწაულით ეკლესია მოგვიწოდებს, რომ ჩვენი ცხოვრების წესში გარკვეული კორექტირება შევიტანოთ, კიდევ ერთხელ გადახედოთ ჩვენ ცხოვრებას და კიდევ ერთხელ გავასწორება მოვახდინოთ ქრისტეზე. ყველა დღესასწაული ამას ეხმიანება და ეს ძალიან კარგად უნდა გვახსოვდეს. Და დღევანდელი, ანუ კვირასაც იყო ეს დღესასწაული, სწორედ იმიტომ არის დაწესებული ეკლესიის მიმართ, რომ კიდევ ერთხელ გავიაზროთ თურისთვის ავართ ეკლესიაში, რომ არა რელიგიური გზნობების დასაკმაყოფილებლად, არამედ იმისათვის, რომ გავხდეთ წმინდანი და წმინდანობა ეს არის ქრისტეს მისტიური სხეულის აღშენებლობა. ქრისტეს მისტიური სხეულის აღშენებლობა მხოლოდ იმ შემთხვევაში ხდება, როდესაც ჩვენ განსწავლულები სულიწმიდა ღმერთის მიერ პიროვნულად შევძლებთ დამოწაფებას, დამეგობრებას, ძმობას ქრისტესთან და პიროვნულ ერთობას აქედან გამომდინარე და ამის გზით ვეზიარებით რა ვერთდებით რა მის ვეზიარებით რა ქრისტეს ხორცსა და სისხლს პიროვნულ ერთობასთან პარალელურად, როცა ჩვენ ემსგავსებით მაცხოვარს, ვეზიარებით რა ქრისტეს სისხლს და ხორცს ვაშენებთ ქრისტეს მისტიურ სხეულს და შესაბამისად აი ამ სხეულში ხვდებით წმინდანი. ზარია პირდაპირ ეთერში. დაამლოცოთ მამა თეოდორე. ქრისტემ დაგლოცოთ. გაწარეთ მამაო, მადლობთ. მამაო, რა უნდა კითხოთ? მაშინ ასე დაგირეკეთ და კითხეთ ის აი ამ ცუდ ფიქრებზე და ეს მარხვაში არ მომო და მაშინ პასუხი ვერე მითხარეთ მომო, რომ თუ კი მოძღვარი გეუნებაო, რომ ეს მაგიდან მოდისო. ხო, ნუ იმათი ზამო და ხანახან მომო ისე ცუდად მხთისმეთქინ მესმის თქვენ როგორც ნაუნებით. აბრამ ხანახან ძალიან ისე ცუდად მხთის, რა ვიცი, ვერ აღწე რა ასე იმით, რა ამის აღწერა შეუძლებელია და თან რომ არ გინდა მომო და რომ მოგდი და რაღაც არდობ რა შენ თავში, მაგრამ ხანახან ეგრო ამდენი ხანია ხდება, რა გავაკეთო მომო იმისთვის, რომ კი, ტადარში დავდივარ, ლოცულობ, აღსარებას ვაბარებ. შეძებით და ყველა ადრე რომელი მწყავდა მოწყვარე, მამა მეუნებოდა მოწყვარე, რომ შენ ყველა საპატიო და მათი შენ საპატიოსო და მათო მაგრამ შეიძლება ადამიანს ყველა აპატიო, მაგრამ და მე კითხვა ვერ გავიგე. მამა, ასე მეთქვა მამა, რომ შეიძლება თელი ცხოვრება იყოს ეს განსათელიო და ხანდახან მამა, აი ხომ ის ადამიანი მაინც ხანდახან ეცებს ფარდები, ნეთო მეფატიება თუ არა. კი, დაარდო, მაგრამ განაი ამბატონი. ესა ვერ გავიგე, მე კითხვა. ა კითხვა, კითხვა დასვას, ვერ გავიგე რა, რაზე მეუნება, რაზე მელაპარაკება. კითხვა რა არის, უნდა ცუდი თითოეული სიტმინის მომთ აი ცუდად ხო ეს სამების ხაზის მომთ მოგივიდეს აი სულიწმინდაზე მოგდის, ეს მაგით გამოდის თუ ვიღაცა მოგდის, მაგრამ ვერ ერევი ბოლოს. გასაგებია, გასაგებია. მაგაზე მე პასუხი გითხარით, რომ პირველი რაც უნდა გააკეთოთ, ყურადღება არ მიაქციოთ. ეგ ერთი. არავინ არ გთხოვთ, რომ თქვენ მაგას მოერიოთ. არ უნდა მოერიოთ. თქვენ იმიტომ გაქვთ პრობლემა, რომ თქვენ ეჭიდავებით მაგ თქვენ აზრებს და რა თქმა უნდა ვერ ერევით. არ უნდა მოერიოთ, არც უნდა ებრძოლოთ, არც უნდა ეჭიდაოთ, თავი გაანებეთ საერთოდ. ეს არის პირველი რეკომენდაცია. მეორე, ადამიანის გონება და გული დაკავებული უნდა იყოს იესოს ლოცვით. ამას პავლე მოციქული გონება მოუკლებლი ვილოცვიდეთ. შესაბამისად, თუ ადამიანის გული და გონება დაკავებულია იესოს ლოცვით, ამას სწავლა უნდა. ეს არის მეორე გზა. აი ყოველგვარი ეგეთი შემოტევების თავს დასაღწევა. და თუ არც ერთმარგიშველა და არც მეორე, ესე იგი თქვენი რელიგიური ცხოვრება არის ძალიან დაკნინებული. ძალიან დაკნინებული. და თუ რელიგიური ცხოვრებაც გაასწორა ადამიანმა, ყურადღებაც არ მიაქცია და იესოს ლოცვითაც ცდილობს რომ იცხოვროს და ხშირად ეზიარება შესაბამისად. და მაინც პრობლემაა, ეს უკვე ფსიქოლოგიური პრობლემაა და არასულიერი და მას უკვე სამედიცინო ჩარევა ჭირდება. არის ფსიქოლოგიური პრობლემა, არის სულიერი პრობლემა. თუ ეგ სულიერი პრობლემაა, ეშმაკის გამთქვა და მამაზე მე გითხარით რა უნდა გააკეთოთ. და თუ ეს არ შველის,
des mozgvartan na garkvot sholis tu arsholis, mashin psikhologiuri problema, psikhologiuri problema, sheileba tvkat ekhimis charevats dach iqos sajiro. Ase ro aise gansasvat, che khedet tvkat tkuen tvton gauketet analizit sakutar mdgomareobas da da ververebi ro ambobt, es nishnavs imaso tkuen ver gaiget mer agitkharet. Ar una moeriot. Arts una echkhubot, arts una echidavt, tavi gaanebet. Iqos is azrebi, a iqos. Iqos u rogorc ari egre iqos, tavi gaanebet. Ai văzut că tavs daane bept, isis daane bept tavs, tu borotis ganar. Zari a pierdut pierdut și eu gurți meu nebia. Gamarju bat, mama Teodore, damuțe. Cristian Dagluțot. Iisus Hlet, ai să te chit homax, mama o, copilii sam hedruar, da, mașini mici de bota, șira, te șechit hebi de ehlas, max, se șechit hebi, Romai, rodesac, jaris kaci, aris umshi. Da es klavs, motina armdeges. Kho argvebs ertet mtsnebas, aim 10 mtsnebidan ertet, arak askla, khom? Da, ai es ramdenad dasashvebia da rogor unda aixnas, a es? Ai kho sheizleba mere moxtes eseti ragats ro ai tu omshi შეიძლება ასობით კაცის მოკვლა, როგორც თქვა ჩვენი მეფეების დროს ხდებოდა და ძოლა ხდებოდა, ანუ ამ კომპრომისზე წასვლა თუ შეიძლება, სხვა მცნებების დარღვევაც ხო არა შეიძლება რაღაც სიტუაციების დროს, ანუ კომპრომისს რო უშვებთ ერთ მცნებაზე, გესმით ჩემი, ხმა? მესმის. ანუ კომპრომისს თუ დაუშვებთ ერთ მცნებაზე, რო აი მოუკლათ ეს კაცი, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მტერი და ეს არის კი ბატონო, გასაგებია ჩვენი სარწმუნოების წერი, ოჯახის, შვილების და სიწმინდეების წერი. ხო, აი ეს მე, ანუ ფიქრები მოდის ესეთი, რომ მოდი მაშინ აი რაღაცა სხვასაც დავაზრო, მოვიპარავ, ჩემ ოჯახს ჭირდება, ჩემ რაღაცა კიდე სიწმინდეების დასაცავად ჭირდება, მე შეიძლება კიდე რაღაცეები დავარბიო, აი გაიგეთ ხო მე მგონი ჩემი შეკითხვა. გავიგე. სწორად დავსვი უფრო სწორად. გავიგე. Ხო, რა თქმა უნდა, ერთი შეხედვით ჩანს, რომ აქ აშკარად მცნების დარღვევაა, მაგრამ არის მეორე რამ. არც ერთი მცნება არ შეიძლება აღებული იქნას კონტექსტიდან ამოგლეჯილად. ჩვენ ხო უნდა გავიაზროთ, თქვათ, რომ ვინ მოგცა ეს ცნება? უფლისაგან არის მოცემული ეს ცნება. მაგრამ მეორე კითხვა დავსვათ. მარტო ეს ცნება, მარტო ეს 10 მცნება მოგცა უფალმა? Da, სახარებაში როგორ არის ეს ცნებები გადმოსული, საინტერესოა. Ახალ აღქმას გულისხმობ. Ახალ 10 ცნება ძველი აღქმის ცნებებია. სხვათაშორის ადამიანს რო ჭირდება იმის თქმა, რომ ადამიანი არ მოკლას მეორე ადამიანს, ესე ადამიანი ცოტა ცუდად არის, ხო გასაგებია. Rato რაში უნდა ჭირდებოდეს ადამიანს იმის თქმა, რომ სხვა ადამიანი არ მოკლა. ეს მინიმიან ისევს ადამიანი სადაც ვერ არის კარგად, რადგან მას ცნებით ჭირდება გაფრთხილება, სასჯელი შიშით ხოზე იურიდიული მიდგომა სამართლებრივი არ მოკლა, რომ ეს, იმიტომ რომ ეს სასჯელის იმსახურებს, სასიკვდილო ცოდვა თითლება. მაგრამ ძოლახმაში ჩვენ ხედავთ ძალიან ბევრ ომებს ასევე ღვთისცნებებით და ღვთის დაშვებით და ღვთის ნებითაც შეიძლება ასე ითქვას. ჩვენ ახალ აღთქმაში, სადაც უფალი გვეუბნება ერთის ხრივ ნახეთ, რომ თუ 10 ადამიანი მეორეს განურისხდება და თუ ერთ ადამიანს მეორე ადამიანი ძულს, ყველობის ტოლფას ცოდვათ აღიქვამს ამას, იმიტომ რომ შინაგანი მდგომარეობა, ყველობის ცოდვა რატომაა ძამძიმე, იმიტომ რომ შინაგანი მდგომარეობაა, სიძულვილის მდგომარეობაა, ხო ეს? სიძულვილის მდგომარეობა არის მომაკვდინებელი ადამიანის სულისათვის. Და შესაბამისად ეს რეალიზდება მკვლელობაში და მაგრამ თუ არ რეალიზდება მკვლელობაში და თქვათ მრისხანებაში ავლენს, ხო თავს, ესეც სასიკვდილო ცოდვაა და მკვლელობის ცოდვის ტოლფასია. უფალი ესე განმარტავს. მაგრამ ამავე დროს წმინდა წერილში აშკარად ვხედავთ, რომ უფალი არ გრძალავს სამხედროების მსახურებას, ჯარისკაცების მსახურებას არ გრძალავს. არ გრძალავს. ჩვენ ვხედავთ მაგალითებს, როგორ მოექცევიან რომაელი წარმართი სამხედროები ქრისტეს ჯულზე, მაგრამ მათ არავინ არ უგზავნოს სამხედრო მსახურებას. წმინდა წერილშია ეს. ხო, ესეც ხო საინტერესოა. ასე რომ
ესე ცალსახად არ შეიძლება ვთქვათ ცნების არახკლას ცნების აღქმა, იმიტომ რომ იგივე წმინდა წერილი და მათ შორის ახალი აღთქმა სამხედროებს მსახურებას არ უგრძალავს. და სამხედროების საქმე სწორედ ეს არის, როცა ომია მათ ბრძოლა უწევთ. ესეა. დანარჩენზე მე ვერ გეტყვით. რა თქმა უნდა, ყოველი პროფესია და მეტუბადა სამხედრო პროფესია არის ადამიანის არჩევანი. და თუ ადამიანი ამ პროფესიას აირჩევს, მაშინ უნდა შესაბამისად იცხოვროს კიდევაც. თუმცა თქვენ სამხედრო თუ ხართ, ჩემზე უკეთ გეცოდინებათ, რომ ჯარისკაცი მკვლელი არ არის, შინაგანი განწყობით და მდგომარეობით. და წარმოედგინეთ ჩვენს წინაპრებს, ესე რომ ეფიქრათ, დღეს ჩვენ სარწმუნოება აღარ გვექნებოდა. და იქ სადაც მოისუსტეს ჩვენმა წინაპრებმა, იქ დღეს მართლმადიდებლობა არ არის. იმ ყოფილ ტერიტორიებზე საქართველოს, სადაც ოდესღაც ქრისტიანობა ყვაოდა, იგივე ტაო-კლარჯეთი მაქხედელობაში. მოისუსტე და აღარ არის. ასევე აღმოსავლეთ საქართველოში, ისაც თქვათ, კახის რაიონი და ასე შემდეგ. სადაც მოისუსტეთ, იქ ჩვენ ფაქტობრივად შადაც სიმხტალე გამოვიჩინოთ, იქ ჩვენ ქრისტესაც უღალატეთ შეიძლება ასე ითქვას. ხო. ასე რომ, რა ვიცი, მე ამაზე ხამწუში სხვა პასუხი არ მაქვს. საკუთარ თავზე უნდა წარმოიდგინოთ. წარმოიდგინეთ, ჯვარიც წერიათ და თქვენს ოჯახში ვიღაცა შევარდა, რომელსაც სურს თქვენი ოჯახის აწიოკება და ახოცვა. და ვიღაცა გამვლელმა, რომელსაც აქვს ამის უნარი, გამოცდილება შეძლო, რომ ეს თავდასხმა ეცილებინა თქვენი ოჯახისათვის და ამას მოყვა შედეგად ის, რომ იქ თავდასხმელები დაიღუპნენ. აი წარმოიდგინეთ ესეთი მაგალითი. აი რას იტყვით? თქვენ გაამტყუნებთ ამ ადამიანს. თქვენი სინდისი გაამტყუნებთ ადამიანს, რომელსაც უსუსური ოჯახის წევრი, თქვენი ოჯახის წევრები დაიცვა. თუ რაღაც აღმოსავლური რაღაც ბედისწერის კარმის კანონით არის ეგეთი მაგალითები, როგორ ვთქვათ, როგორ საცოლეს როგორ შეურაცხყოფენ ერთ-ერთი აღმოსავლური პრინცესა ინდოეთში, ესეთი იგავური სახეა და ის როგორ არ ჩაერია და როგორ გაათრიას გვერდზე საცოლე და როგორ გაუპატიურეს და შეურაცხყოფა მიაყენეს და არერევა, იმიტომ რომ შეიძლება დაეხოცა თქვათ, მაგრამ არერევა მის ბედისწერაში, მის კარმაში. ჩვენ ხო ცოცხალი ღმერთის მსახურნი ვართ, ცოცხალი ღმერთის შვილები ვართ და ჩვენი ქმედება სიყვარულით უნდა იყოს. და ჯარისკაცი იმიტომ არ არის მკვლელი, რომ იდეალურ შემთხვევაში ამბობთ, რომ ხა ჯარისკაცი შეიძლება ომში იყოს და ბუნებით საშნელი ადამიანი იყოს, თქვა სიტყვაზე. იდეურად ვამბობ, ჯარისკაცი იმიტომ არ არის მკვლელი, რომ მის სიყვარულით იბრძვის. მისთვის მოტივაცია ბრძოლისა სიყვარულია და არა სიძულვილი. ხოლო მკვლელის მოტივაცია შეიძლება იყოს სიძულვილი. აი ეს ზარია პირდაპირ ეთერში. საღამშვიდობისა. დაგლოცი მამა. ქრისტემ დაგლოცი. მამა, ესეთი კითხვა მაქვს. ამ თქვენს პასუხთან დაკავშირებით, რომ ადრე თუ მოდიოდა მტერი ხმლით და ბრძოლით და ისე ხდებოდა ჩვენი საწმუნების წინააღმდეგ და ჩვენი საწმუნების აღმოფხვრა. დღევანდელობაში ხო მოდის ეს ფულით, მოდის სხვადასხვა რწმენი, სხვადასხვა რჯულის ხალხის მოსვლით ჩვენს ქვეყანაში და გადაგვარებით, ერის გადაგვარებით, რომ ჩაუღმავით. მე ესე ვფიქრობ, რა ვიცი, ერთი ჩვეულებრივ, ერთი ქართველი გესაუბრებ, რომელსაც ტკივა მე ჩემი ქვეყნის რა, რასაც უყურებ. აქ ამ შემთხვევაში თუ ჩვენი ერი არ დაბერდა და სიკვდილის პირას თუ არ არის ჩვენი ერი, თუ ჩვენ ეს მომავალი აქვს, მე ამ შემთხვევაში მე ეს მომავალი ვერ მესახება სხვანაირად თუ არა ის, რომ ერი და ბერი გაერთიანდეს. ჩვენ გასაგებია, რომ კარგ მანქანებს ვერ ვაკეთებთ.
ჯობნიან გერმანელებს, გვაჯობებენ ყოველთვის და იაპონელებს ამ ეტაპზე ესიან. გასაგებია რომ ჩვენ კარგი სამხედრო შესაძლებლობები არ აგვაქვს, იმიტომ რომ დღეს სამხედრო რომ კარგი სამხედრო ჯარი რო ყავდეს და სამისათვის მარტო გული არ არის საკმარისი დღეს თანამედროვე ტექნოლოგიებია საჭირო. რომელიც ჩვენ ასევე არ აგვაქვს. გასაგებია რომ ჩვენ თქვათ ძალიან ეს თანამედროვე ტექნოლოგიები წეგანაც ვახსენე ამაში თქვათ ვერა ვართ. ანუ ჩვენ არის რითაც დღეს სამყარო არსებობს ჩვენ ამ ყველაფერში სამწუხაროდ მოვიკოჭლებთ. თითქოს ეს ჩვენი არ არის, ჩვენ იქიდან ვიღებთ ამ ყველაფერს გამზადებულს. სოფლის მეურნეობა შეგვეძლო, მაგრამ დღეს მე მგონი ეგეც აღარ შეგვიძლია. სოფლის მეურნეობას აღარ აგვაქვს, არაფერი არ აგვაქვს. აი დღეს ერთადერთი რაც ჩვენ გვაქვს კი რა თქმა უნდა ნიჭიერი ხალხი ვართ. კი, მაგრამ ნიჭიერი ხალხის უდიდესი უმრავლესობა საზოგადოებრივად არის წასული, იმიტომ რომ თავის ნიჭის რეალიზებას იქ უფრო ახდენს. ესეც არ არის ახალი პრობლემა საქართველოში, ეს პრობლემა ყოველთვის იყო, რომ ნიჭიერი ხალხი თავის რეალიზებას სხვაგან ახდენდა. ერთადერთი რაც ჩვენ ნამდვილად გვაქვს ღირებული ეს არის ჩვენი რწმენა. და სწორედ აი და აქ ჩვენ შეგვიძლია სიტყვის თქმა სამყაროში, სოფლიოში. იმიტომ რომ მას არ ჭირდება თანამედროვე ტექნოლოგიები. მას ჭირდება სხვა გულისხმიერება, სხვა სული სიფაქიზე. მას უბრალოდ სიყვარული ჭირდება. ღვთისა და მოყვასისა და ადამიანის. არაფერი არ აგვაქვს საძებნი, ყველაფერი ჩვენ შიგნით არის. და უბედურება იცით რა არის, რომ ის რისი გაკეთება ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ იმასაც კი არ ვაკეთებთ. და როგორ უნდა გავაკეთოთ ის, რაც ჩვენ არ შეგვიძლია? ხოლო ჩვენ სულ ვაკეთებთ იმას, რაც ჩვენთვის საზიანო და დამანგრეველია. ამიტომ თქვი, როცა ამას ვხედავ, რომ ხوار დავბერდით მეთქი და ხوار დადგა ჩვენი გადაშენების დრო. თუმცა მე ასეთი პესიმისტური არა ვარ სიმამდვილეში. მე რომ ვთქვათ, არ მქონდეს იმედი, მე ახას არ ვიჯდები და არ ვისაუბრებ. იმიტომ რომ არ არის იოლი, აი ესე იჯდე და საათნახევრის განმავლობაში ისაუბრო ამ თემებზე ქრისტეს შესახებ. და ყველაფერი ჩვენ ქრისტეს ირგვლივ უნდა გქონდეს. ისე რომ იმედი არ გქონდეს. ხო, ისედაც ვერავის ვერ ხედავ ახლა მე. ვთქვათ, და პლუს კიდე იმედიც რა არა გაქვს. როგორ უნდა ისაუბრო? იმედი მაქვს, მაგრამ ამავე დროს ხედავ პრობლემებს. სერიოზულს. იმედი უფრო ღვთისა მაქვს ვიდრე ადამიანის. მაგრამ მეორე მხრივ ღმერთი ძალას არ დაგვატანს ჩვენ თუ არ მოქმედდით. ასე რომ მე რისა და ბერის ქრისტეს მიერ ერთობას ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ. და ჩვენ აქ სერიოზული პრობლემა გვაქვს. სამწუხაროდ არც ერი უბრალოდ ვერც ერი და არც ბერი ანუ სასულიერო პირები ჩვენ ბერში გულისხმობს სასულიერო პირებს და ერს კიდე მართლმადიდებელ ქრისტიანებს ჩვენი ქვეყნის ბოლომდე არ აქვს გაცნობიერებული თუ რა არის ქრისტიანობა. ვერ გაგვიგია ჩვენ ძალიან ხშირად გარკვეული სურაგაც აღვიქვავთ როგორც ჭეშმარიტ სულიერ ცხოვრებას აღვიქვავთ ჭეშმარიტ ქრისტიანობას. ეს არის სერიოზული პრობლემა და ეს პრობლემა იმდენად ცალსახად თვალწინ გვიდევს, რომ წესით უნდა ვხედავდეთ, მაგრამ ვერ ვხედავთ. გამოსავალი ამ სიტუაციაში აბა რა გითხრათ? Ну, вот, ай, эс телевизия ერთ-ერთი ცნელობაა ჩვენი მხრიდან, რომ რაღაცნაირად ადამიანებმა გაიგონ რა არის ნამდვილი ქრისტიანობა. ამას სულ ვაწყდები, სულ მუდა. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ქრისტიანობა არ არის უბრალოდ რელიგიური ცხოვრება. ქრისტიანობა ეს არის იმ გზაზე დგომა, რომელიც უნარს მოგცემს, ჩვენში უნარს დაბადებს ქრისტეს დანახვისა. სურვილს დაბადებს ქრისტეს მიბაძვისა და მისდამი მიმსგავსებისა. აი ამ გზაზე დგომაა ეს. და არა ის, რომ თქვათ, რაღაც წარმართული რაღაც განწყობებით მოвихვეჭოთ ღმერთის ნდობა. ეს არ არის ქრისტიანობა და სულ ამას ვხედავ, აი ამ წარმართულ სულის კეთებას, რომ ესე იგი რაღაცა გავაკეთო, რომ მე ღმერთი მე დამეხმაროს.
აი ეს ეს ძალიან ძიმე რაღაც არის, აი ეს განწყობები. ღმერთი შეგვეციოს, მე ესე უყურებ, ერისა და ბერის ერთობის გარეშე, ქრისტეში, არაფერი არ გამოგულო. მე შეიძლება ვწდები, ვიღაცა შეიძლება დამცინე. Ну, либералот განწყობილ ადამიანებმა შეიძლება სიცილითაც მოკვდნენ და ჩემი საუბარი რაღაც სისულელეთ აღიქვან. Მაგრამ ესე ხედავ. Ჩვენ როგორც გითხეს, რეკლამაზე უნდა გავიდეთ და მერე კლავს გავაგრძელებთ საუბარს. Ჩვენ კლავ პირდაპირ ეთერში ვართ. გადაცემაში ქრისტიანობა დღეს და ჩვენ პაუზების დროს, როცა შემოსული ზარი არ იყო, საუბრობდით წმინდანობის შესახებ, თუ რა არის წმინდანობა, რას ნიშნავს ეს. Და თქვით, რომ ეკლესია ყოველ დღესასწაულით გვასწავლის, თუ როგორ უნდა გავიხე, როგორ უნდა სწორად ვიდოდეთ ღვთისაკენ. Და აი სახარების საკითხავები, რომელიც წირვის დროს იკითხება, ყოველთვის ძალიან კარგ აქცენტებს სვავს. უბრალოდ ეკლესია კარგად მიგვანიშნებს, თქვათ, და ბევრ ამას გვასწავლის. ასევე არის სწორედ ის სახარებაც, რომელიც გუშინ იქნა წაკითხული, ყველა წმინდანის კვირის დღესასწაულზე, და თუ ამ სახარებას და სამოციქულოს ჩაუღმავდებით, ძალიან ბევრ მაგალითს გვისახავს ეკლესია, თუ როგორ უნდა ვცხოვრობდეთ, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენც ასევე გავხდეთ წმინდანნი და შეუერთდეთ ეკლესიის წმინდა სხეულს. როგორც მითხეს ზარია პირდაპირ ეთერში. ალო, დავალშვიდებისა, ბაბა. გაიხარეთ. რამე დაგითხათ, ბაბა, ვიცი, ახლა ლაპარაკი იყო. აი მეექვსე წლებაზე არაკაცხლა. და აი ეს სხვაწვის ბარამდის ბრძოლაში ორი ეპისკოპოსი დაიღუპა, რუსოე და წაფლები. ხო და აი კიტერი არაკაცხლა, მაგრამ თეზი არ არის, რა თქმა უნდა, ჩემი აზრით. თეზი არ არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიცი, რომელმა დაიღოს ბახვილითაც გაიგვიდო, თვითონ ესო ვიძახსა. ხელ აზრის ხათაბაზე. არაფერი, ხო, მე ეცადო რომ პასუხი გამეცა, რომ არაკაც კლა, ეს არის უნდა გაგებული იქნას თელი ბიბლიის კონტექსში. და ქრისტე არ გზალავს სამხედრო მსახურებას, როგორც თქვით. არაბდის ომში თუ არ ვცდები, ორი კი არა, ოთხი ეპისკოპოსი დაეცა. ხო, ასე რომ ეს და წმინდანად თარია შერაცხულები მარადის ბრძოლაში დაცემული. ასე რომ ეს ეკლესიას ესე დამოკიდებულება ჰქონდა ყოველთვის იმ ადამიანებისადმი, რომლებიც სამშობლოს იცავდნენ. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ერთი წამით რომ წარმოიდგინოთ სახელმწიფო ძალოვანი სტრუქტურების გარეშე. ჯარისკაცების გარეშე, სამხედროების გარეშე, პოლიციის გარეშე, უშიშროების გარეშე, წარმოგიდგენიათ, ქუჩაში ვეღარ გახვიდოდი ადამიანები უბრალოდ. ასე რომ სახელმწიფო მოწყობას ჭირდება და სახელმწიფოს არსებობა და სახელმწიფოში ადამიანების მშვიდობიან ცხოვრებას ჭირდება ძალოვანი სტრუქტურები. სახელმწიფოს თავისი ატრიბუტები აქვს, ხო, ჯარი, პოლიცია, თქვა, სხვადასხვა სამინისტროები, განათლების სისტემა, ჯანმრთელობის სისტემა, ფინანსური საკითხები, თქვა, ეკონომიკა, ეს ყველაფერი ჭირდება და როგორც კი რომელიმე მათგანს გამოაცლეს, სახელმწიფო იშლება და ну საქართველოს სახელმწიფო სადაც მოირღვა, აი თქვათ აფხაზეთში მორღვეულია, ხო, ქართული სახელმწიფოებრიობა სამაჩაბლოში მორღვეულია, სულიერი ცხოვრებაც ეგრევე მორღვეული. აღალაპარაკობ ტაო-კლარჯეთზე და თქვათ იმ კახის რაიონზე და ასე შემდეგ. ყველაფერი ირღვევა. ქართული სახელმწიფო მას შემდეგ რაც აგერ ეს თქვენ ისტორია ხა ყველამ ვიცით და უბრალოდ გაგახსენოთ ისა ბიზანტიას. ბიზანტიის სახელმწიფოებრიობა რომ მოირღვა, სასადღა არის ქრისტიანობა იქ. რაღაცა საცოდავი კონძულებია და დამთავრდა ყველაფერი. ანუ სახელმწიფოებრიობა და თავის ძალოვანი სტრუქტურებით იცავს ყველაზე ძვირფას მარგალიტს, რაც შიგნით არის.
Criste s-a admirat să sarți un nou pas. Dar mereu au găsit Adamian Tăp și Dobian Arsela Basul sunt nou pas. Poesie. Așa rom, cuvântul de sudi s-a hamtit pe obriu structura, ci u catesia vidre saer tot roara periare. Așa rom, acțiunea ne vizdar golas adgli arax. Rogos mitre zaria pe da pereteș. Alo? Dier? Mogis a părut, mamă. Kismet? Ყველასთვის მავნებელია და მით უმეტეს სასულიერო პირისთვის. Კანონ დარღვევა არავისთვის არ შეიძლება, მით უმეტეს სასულიერო პირისთვის. 70,000-იანი მანქანა ამ გაჭირებულ ქვეყანაში არავის არ ჭირდება. Არც ბიზნესმენს მე თუ მკითხავ და მით უმეტეს სასულიერო პირს. Რაც შეეხება სახელმწიფო სადა თქვათ ეკლესიის ურთიერთობა ფინანსურ საკითხში ეს ფიქრობ რომ დარეგულირებული კანონმდებლობის დონე ხა მე იურისტი არა ვარ და კონკორდატით გათვალისწინებული რაც არის ამ კუთხით უნდა იყოს დარეგულირებული და ამაში ცუდი არაფერია მაგრამ თქვათ სახელმწიფოდან გამოყოფილი თქვათ აი ესეთი თქვათ რასაც არის მანქანების დარიგება, რომ ეს რა თქმა უნდა არ არის სწორე, თუ ეს მით უმეტეს კანონ დარღვევა, მე იურისტი არა ვარ, მაგრამ თუ თქვათ სახელმწიფო გასცემს თანხას იმისათვის, რომ თქვათ სასულიერო პირმა მანქანა იყიდოს, მე ფიქრობ ეს არასწორია. ყოველ შემთხვევაში ამას კარგი შედეგი არ მოაქვს. ის ფაქტი, რომ ჩვენ დელთავრეს მანქანები დაურიგეს, მე იგივე სახელმწიფო სწორედ ამით სპეკულირებდა და კვლავ ეკლესიას ებრძოდა. Და ეს თან კანონ დარღვევაც არის, მე მგონი. Ამიტომ ის რაც არ შეიძლება ერის ადამიანისათვის, მით უმეტეს არ შეიძლება და ის რაც საზიანოა ერის ადამიანისათვის, მით უმეტეს არ შეიძლება და საზიანოა. Მათ შორის კანონ დარღვევაზე მაქვს აქცენტი ამ შემთხვევაში, ის მით უმეტეს არ შეიძლება სასულიერო პირისათვის. ჩემი პასუხი ესეთია და მეტი რა უნდა გითხრათ, არ ვიცი ამასთან დაკავშირებით. Zaria, pita, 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 ძალიან ცუდად ისმის თქვენი ხმა. მაინტერესებს. არის მის, მამი, არის მის. ხო, დაი, რა გავაკეთოთ? ეს რაღაც ტექნიკური ხარვეზია თუ ჩუმად საუბრობენ? ხო, და რა გიცხრათ? ჭეშმარიტ სინანულზე კითხვა? Ძალიან გთხოვთ, ტელეფონში უკვე მე რამდენად ვამბობ, ხმამაღლა ისაუბროთ, იმიტომ რომ ზოგის ხმა ძალიან კარგად ისმის და ზედმეტად ხმამაღლათაც და ზოგ შემთხვევაში ისეთი ჩუმი ხმა შემოდის, რომ ფიზიკურად არ ისმის. ჭეშმარიტის სინანულის თვითონ სიტყვა ის რაც არის ორიგინალში, ბერძნულ ორიგინალში თვითონ სიტყვა გვაჩვენებს თუ რას ნიშნავს სინანული. Sinanuli arăris ubralot sindisis kejna. Sinanuli
არ დაიყვანება სინდისის ქეჯნა, იმიტომ რომ სინდისის ქეჯნა, სინდისი ვთქვათ ერთ-ერთი ხელშეწყობია სინანულისა. სინანული არ დაიყვანება ცოდვების აღიარებამდე, მაგრამ აღსარება რა თქმა უნდა ერთ-ერთი ხელშეწყობია სინანულისა. სინანული ეს არის მეტანოია, ბერძნული სიტყვა, რომელიც ნიშნავს ადამიანის გონების ცვლილებას, ადამიანის შინაგანი არსების ცვლილებას, მეტამორფოზას, უფრო მეტიც. მეტამორფოზის პროცესს, წმინდა წერილი ამას გვასწავლის, პროცესს მეტამორფოზისა, რომელსაც აქვს საწყისი და საწყისი არის ადამიანის მემკვიდრეობა ადამიდან მოცემული, როცა ადამიანი ადამის მემკვიდრეა, ანუ ღმერთს დაცილებული ბუნება აქვს, დაზიანებული ბუნება აქვს და აქ შესაბამისად არ აქვს უნარი ღმერთთან ყოფობისა და ანუ ჯოჯოხეთის მდგომარეობა აქ ადამიანი, ჯოჯოხეთში მყოფი არსების მდგომარეობა აქ, იმიტომ რომ ადამის მემკვიდრეა. ეს არის საწყისი და საბოლოო მიზანი განღმრთობა, რომლის საკენაც ან განღმრთობისაკენ მიმავალ გზა თავად ღმერთმა, ადამიანად მოსულმა ღმერთმა გვიჩენა, ანუ ქრისტესადმი მიბაძვა და მიმსგავსება. აი ეს პროცესი საკუთარ თავში ადამის დაცემულობის დანახვისა, ანუ ღმერთთან ყოფნის უნარობის დანახვისა, ანუ ჯოჯოხეთური მდგომარეობის დანახვისა და მიზნად ღვთაებრივი სრულყოფილებისაკენ სწრაფვა, სადაც მეგზური თავად ღმერთი ადამიანად მოსული, აი ეს გზა, აი ამ გზაზე დგომა და დინამიური განვითარება ამ გზაზე არის სინანული. და სინდისის ქეჯნა მხოლოდ დამხმარეა, აღსარება მხოლოდ დამხმარე საშუალება. ანუ სინანული ეს არის ადამიანის მთელი სულიერი ცხოვრების წესი, როცა ის ისწრაფის თავისი მდგომარეობის განახვიდან ღვთაებრივი სრულყოფილებისაკენ, სადაც კიდევ ერთხელ მიმეორებ, ჩვენ გზა გაგვიყვალა თავად ღმერთმა ადამიანად მოსულმა და დღემდე გვეხმარება, რომ მისი მიბაძვით ესეცური მამიშვილები გავხდეთ. მიბაძვით და მიმსგავსებით. ზარია პირდაპირ ეთერში, როგორც მითხრეს. ბატონო. დაგლოცოთ მამაო. ქრისტემ დაგლოცოთ. დაითიშო. და წმინდა წერილი, როგორც გითხარით, წმინდა წერილი ყოველი წირვის საკითხავი და განსაკუთრებით კვირის საკითხავი მიგვანიშნებს თუ თქვათ, რა თქმა უნდა არასრულად, იმიტომ რომ სრულად ადამიანური სიტყვით თქვათ გარკვეული, თუნდაც ეს წმინდა წერილის ტექსტი იყოს, სრულად ამის ამოწურვა თუ რას ნიშნავს წმინდანობა, რა თქმა უნდა რთული და შეუძლებელიც არის, მაგრამ წმინდა წერილში არის ესეთი სეკითხი, ამონარიც ამოგიკითხავთ. ყოველმა, რომელმა აღიაროს ჩემ და მოწინაშე კაცთა, მეცა აღიარო იგი წინაშე მამისა ჩემისა. ანუ ერთ-ერთი გზა, თქვათ, ერთ-ერთი ნიშნული, შეიძლება ასე ითქვას, დამახასიათებელი წმინდანობისა, ეს არის იესო ქრისტეს აღიარება. და შემდეგ არის საუბარი ასევე ქრისტეს უარყოფასა და რომელმან უარყოს მეწინაშე კაცთა, უარყო იგი მეცა წინაშე მამისა ჩემისა ზეცათა ის. ქრისტეს უარყოფა, ზეციური მამის უარყოფა, ქრისტეს აღიარება წინაშე კაცთა, აღსარებლობა, მოწამეობა, გნებავთ, ეს არის სწორედ ის გზა, რითაც წმინდანი ცხოვრობს. ანუ იმისათვის, რომ ადამიანი გახდეს წმინდანი, მას უნდა ქონდეს მოწამეობრივი სულისკვეთება, რომ ყველგან ნებისმიერ შემთხვევაში მოახდინოს ქრისტეს აღსარებლობის დემონსტრირება, ჩვენება, აღიარება ქრისტესი, დაამოწმოს, კი არ დაამტკიცოს ლოგიკურად, თქვა ამ შემთხვევაში, ეს არ არის მნიშვნელოვანი, არამედ თავის სიტყვით და რასთავარია ცხოვრების წესით დაამოწმოს, რომ იესო ქრისტე არის ჭეშმარიტად განკაცებული ღმერთი. და აი აქ არის ესეთი ნიუანსი, რომელმაც აღიაროს ჩემდამო, ანუ მაღიაროს მე არ წერია ჩემდამო, ეს არის ცდელობა ქართული ენისა, გადმოგვცეს ის არსი აზრი, რომელიც ორიგინალში ძალიან კარგად იკითხება ბერძნულში, ანუ რომელმაც აღიაროს ჩემდამო და შემდეგ უარყოფასა წერია, რომელმაც უარმყოს მე და არ ამბობს რომელმაც მაღიაროს მე, არამედ ჩემდამო და
ქართულში ძნელი გასაგებია, მაგრამ ეს არის მცდელობა ორიგინალური აზრის გადმოცემის. ამ შემთხვევაში ესეთი აზრია, რომ მე მაღიარებს ის ვიც ჩემი სულის მატარებელი, ანუ ქრისტეს აღიარებს ადამიანი, ვისაც თავად ქრისტე ეხმარება. პავლე მოციქულია მას ხანერად ამბობს, ვისაც სული ქრისტესი არ აქვს, იგი არ არის მისი. ანუ აქ მიეთითება არის შინაგან ცხოვრებაზე. ქრისტეს აღსარებლობა შეუძლებელია შინაგანი სულიერი ცხოვრების გარეშე, შინაგანად როცა გული იწმინდება და მადლის წყარო ხდება. ხოლო უარყოფელი ისევ კონტექსტიდან გამომდინარე, ადამიანი ხდება მაშინ, როცა მას შინაგანად კავშირი არ აქვს ქრისტესთან. აქ არის მინიშნება, ესე იგი, კლავ ვიმეორებ შინაგან ცხოვრებას. თუ ადამიანს შინაგანი სულიერი ცხოვრება აქვს, ის არის ქრისტეს აღსარებელი, იმიტომ რომ სიტყვით და ინტელექტით აღიარება ქრისტესი არაფერს ნიშნავს, ესეთი ადამიანი ვერასოდეს ვერ დაამოწმებს მოწამეობრივი სულისკვეთებით, რომ ქრისტე ღმერთია და ესე დროს ყოველთვის უარყოფს და მოხდეს ჭეშმარიტად დამოწმება, მას ჭირდება შინაგანი ცხოვრება, იმიტომ რომ სწორედ ასე დროს ღმერთისა და ადამიანის ერთობით, თანამშრომლობით ხდება მოწამეობრივი სულისკვეთება. ხოლო უარყოფელი ადამიანი, რომელიც შეიძლება გონებით კი აღიარ, ინტელექტით კი აღიარებს იესო ქრისტეს, მაგრამ ესეთ ექსტრემალურ სიტუაციაში არ აქვს რა შინაგანი თანამშრომლობა საღვთო მადლთან, ანუ შინაგანი ცხოვრება, ის ყოველთვის უარყოფელი გამოდის იესო ქრისტეს. ის აქმე საქმეზე რომ მიდგება მაშინ. როგორც მითხეს ზარია პირდაპირ ეთერში. დამგლოცეთ, მამა. ქრისტემ დაგლოცოთ. დაიხარეთ, მამა. მაინტერესებს აზრი, თქვენი აზრი ხელოვნურ განაყოფიერებასთან დაკავშირებით. რასთან დაკავშირებით? ხელოვნურ განაყოფიერებით ბავშვის გაჩენასთან დაკავშირებით. არსებობს ამასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა. არიან მოწმები, რომლებიც ამის კურთხევას იძლევიან და არიან მოწმები, რომლებიც ამის კურთხევას არ იძლევიან. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით. გასაგებია. მე არ მემაჩნია სწორედ, რომ ერის კაცმა ჩემი კურთხევით იცხოვროს. მე არავის კურთხევას არც ვაძლევ, არც არ ვაძლევ. ადამიანს აქვს თავის თავისუფალი ნება და მან უნდა გადაწყვიტოს თუ როგორ უნდა იცხოვროს. ჩვენ შეიძლება უბრალოდ მაგალითი მივცეთ და რჩევა. კიდევ ვიმეორებ. თქვენი პირადი ცხოვრება, თქვენი გადასაწყვეტია როგორ იცხოვრებ. ჩემი კურთხევა აქ არაფერში არ უნდა იყოს. უკეთეს შემთხვევაში უბრალოდ ყველაზე ესეთი მაქსიმუმი რაც შეიძლება ამ დროს იყოს რჩევის მიცემა თქვენთვის, თქვათ ახლობელი ადამიანისა, რომელიც არის მოძღვარი ამ შემთხვევაში. რჩევა შეიძლება მოგცეთ, გადაწყვეტილებას თქვენ იღებთ. შეიძლება რჩევა იყოს არგუმენტირებული რომელიმე მიმართულებით. თქვათ შეიძლება გირჩიოთ, რომ ამის გაკეთება შეიძლება, ამიტომ და ამიტომ. ამის გაკეთება არ არის სასურველი, ამიტომ და ამიტომ. და ეს არგუმენტებიც უნდა მოყვანილი იქნას. ხელოვნურ განაყოფიერებასთან დაკავშირებით, რუსეთის ეკლესიას საერთოდ ბევრი აქვს ნამუშევარი ამასთან დაკავშირებით, ალბათ სხვა ადგილობრივ ეკლესიებსაც ჩვენ ამ თემაზე არ გვიმუშავია სამწუხაროდ. როდესაც ეთიკური პრობლემები დგება, რა თქმა უნდა ეკლესია ამბობს, რომ რაღაც ეს არ მოგწონს და თავი შევიკავოთ. და თუ ეთიკური პრობლემები არ დგება, მაშინ ეს ჩვეულებრივი სამედიცინო ჩარევა და პრობლემა არ არის. ეთიკურ ნორმების ეთიკურ პრობლემებთან დაკავშირებით ორი თემა არის წამოსაწევი. ერთი ეს არის განაყოფიერებული უჯრედის, ანუ ზიგოტას გაყინვა ან მოკვდინება და მეორე ეს არის სუროგატი დედები. ორივე შემთხვევაში ეთიკური პრობლემა არის სახეზე და თუ ხელოვნური განაყოფიერება არც უკვე განაყოფიერებულ კვერცხ უჯრედს, ანუ უკვე ჩვენთვის ადამიანს არ მოაკვდინებს, ან მოკვდინების საშუალების წინაშე არ დააყენებს და ასევე სუროგატი დედობისთან დაკავშირებით აშკარად ეთიკური პრობლემაა, იმ რომ არავის არ მოუნდება თავის შვილისათვის და თავის შვილისათვის ესეთი პროფესია, რასაც სუროგატი დედობა ქვია, იმიტომ რომ აშკარად როგორია ხო ადამიანი 9 თვე ატარებს მუცლით ბავშვს, რომელიც მერე მას რომელსაც მას არანაირი უფლება არ აქვს, ნახოს უფლებაც არ აქვს. 9 თვე ადამიანი კი სახში რომ ბავშვი მიიყვანო და უცხო და იმასთან ურთიერთობა გონდა, ლეკვი რომ მიიყვანო, იმასთან განშორება გაგიჭირდება და შენ ზდი შიგნით
შენ დედახარ ფაქტურად აბარ ახარ კაცო შენ შენშია შენში მწითელო შენ რა გააჩინო და თან დედა არ ახარ ხო სუროგატო სუროგატი დედობა სუროგატი არაფერი არ უკა და დედობა საერთოდ რა არის ხო ამიტომ აშკარად ეთიკური პრობლემებია ორივე შემთხვევაში თუ ეს პრობლემები არც ერთი არ არის ხო მაშინ ქრისტიანული თვალსაზრისით პრობლემა არ არის როცა საეკლესიო კანონები იქნებოდა მაშინ ეს ხელოვნური განაყოფიერება არც არსებობდა ამიტომ რამე საეკლესიო კანონი ამასთან ძველი არ არსებობს საეკლესიო სამართლებრივი ნორმები ამის წინააღმდეგ ან მომხრედ არ არსებობს მაგრამ არსებობს ზოგადად ქრისტიანული შეხედულება ხო განაყოფიერებული კვეცრი ჯედი ადამიანია ის ზიგოტა არის ადამიანი ემბრიონი მითუმეტეს მისი მოკვდინება ახლა ეგრე თავისთავად ხდება ეს დედის ციახში თავისთავად საფრთხო განგებას ვინჩაც ხდება მაგრამ ადამიანის ხრიდან მისი მოკვდინება მიზანმიმართული ან მოკვდინების საშიროების წინაშე დაყენება როცა ყინავენ არ შეიძლება ხო თავისთავად ცხადია ასევე ლაპარაკია ასე რომ თუ ეთიკური ნორმები არ ირღვევა და არსებობს ესეთ ტიპის განაყოფიერებები სადაც ეთიკური ნორმები არ ირღვევა მაშინ ეკლესიას პრობლემა არ აქვს და დანიშნული კი ადამიანის გადასაწყვეტი როგორც მითხეს ზარია პირდაპირ ეთეში საღამომშვიდობისო მამაო. ქრისტე შეგვეწიოს. Алло, видите, вам интересует? Алло. Дях, дях, кисмет. Хелонур განაყოფიერებასთან დაკავშირებით დონაციაზე რა სიტყვით დონორზე? ბატონო? დონორზე რა სიტყვით ხელონურ განაყოფიერებასთან დაკავშირებით? აა, ხო, გამომჩა, გეთანხმებით. მესამე ეთიკური საკითხი. როცა თქვათ მამაკაცი არის დონორი. ხო, აბა რა ვიცი ახლა. მე ვთვლი რომ ესეც ძალიან ესეთი ეთიკური საკითხია. ფაქტობრივად, ხო, რაღაც ჩემთვის მაგალითად ძალიან ეთიკური საკითხია ესეც, როცა უცხო მამაკაცი არის დონორი. არის რაღაც თემები, რომელსაც საღვთისმეტყველო თვალსაზრისით რომ რაღაც დაასაბუთო თქვა ცოტა რთულია მაგრამ იმიტომ კიდევ ვიმეორებ სამართლებრივი ნორმების მიდგომა ცოტა ჭირს ამ შემთხვევაში მაგრამ ადამიანს ხომ აქვს თავის სინდისი მათ შორის ქრისტიანული სინდისიც იმიტომ რომ ჩვენი სინდისი უბრალო სინდისი არ არის ჩვენი სინდისი სინდისია მაგრამ სინდისი ჩვენი თანამშრომლობდეს უნდა ქრისტეს სწავლებასთან და მადლთან რაც თავარია. ხო და აი შინაგანი მდგომარეობა არ გვაძლევს ხანდახან საშუალებას, შეიძლება ვერ ხვდებოდეთ რატომ არა, მაგრამ ვამბობთ რომ არა. აი ეს არის. მაგრამ კიდევ ვიმეორებ. ამ შემთხვევაში მე საუბრობ როგორც რიგითი ადამიანი, რომელსაც სიტყვასაც ამ შემთხვევაში რამე განსაკუთრებული ძალმოსილება. აი ჩვენ ეკლესიამ რო ჩერმა ეკლესიამ რო კრება მოიწვიოს ამასთან დაკავშირებით და ესაკითხები სინოდალურ დონეზე რო გადაწყდეს, მაშინ უკვე სამართლებრივის კუთხით მიუდგებოდით ამა თუ იმ მოვლენას. არის ეგ რუსეთში გაკეთებული, იმედი მაქვს რომ ალბათ საბერძნეთშიც. ხო, ჩვენთან არ არის და ასე რომ ჩვენც პრობლემა გვაქვს ამ წუთში. მაგრამ კიდევ ვიმეორებ, ეთიკური საკითხები არის ის საკითხები, რომელსაც არანაირი კანონი არ ჭირდება, ისედაც ცხადია. ეს მესამეც არსებობს, ასე თქვენ თქვით და ვფიქრობ, რომ ესეც ეთიკური საკითხია. ზარია პირდაპირ ეთერში. მაინტერესებს, მამა, როდის როგორ ფიქრობთ თქვენ ამ ეკლესიას, როგორი პოზიცია აქვს? ვერ გავიგე. ადლებს ხელქმარს ის აყარის უფლებას. რატო ისმის ესე ცუდად? რაღაც არის გასასწორებელია თქო. ბანი, ჯვრის საყრის უფლებას რა შემთხვევაში აძლევს თქვენ თქმათ და როგორ ფიქრობთ, როდის არის ეს უფლება? ჯვრის აყრა არ არსებობს ხალხო ეს ცით ძალიან ხშირი განქორწინების უფლებას, ანუ როდის ფიქრობთ, რომ განქორწინება არსებობს? არსებობს მეორედ ქორწინების უფლება. ეს ტერმინოლოგიური ცდომილება და ტერმინოლოგიური შეცდომები ადამიანს არსობრივათაც თქვათ აცდენს გზიდან. მე ესე იგი გაყრის, ჯვრის აყრის, განქორწინების უფლება ეპისკოპოსს არ აქვს. ეპისკოპოსს არ აქვს ამის უფლება. ხშირად გონიათ რომ ეპისკოპოსი ესე იგი თქვათ
pretenziulat midian khom eklesiastan episkopos ara aq upleba gankhortsinebis episkopos ara aqs upleba juris aqrisa romelis gmertma shiaugla katsni nu ganashoreben episkoposi rogorc eklesiis metauri itvalistsinebs realobas realobas ai realoba iseti ro morcha is samudamo darghveulia mas araneri adam araneri resursi ar arsebobs ojakhis aghdgenis uke darghveulia ojakhi darghveulia uke realurat მრავალი წელი, ერთი წელი, ორი წელი, სამი წელი. Აგერ უკვე რეალურად არსებობს სხვა ოჯახი, ან იქმნება სხვა ოჯახი რეალურად. Იქ არანაირი შესაძლებლობა ამ ოჯახის აღდგენისა არ არის. ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო. Და ეპისკოპოსი როგორც ეკლესიის მეთაური იმის გამო რომ ადამიანების სისუსტე არ იყოს ეშმაკის საბაბი რომ ეს სუსტი ადამიანები ეკლესიას მოწყდნენ საერთოდ და საბოლოოდ ესე იგი ეკლესიის მისტიური სხეულის გარეთ დარჩნენ. ამიტომ ეკლესიის სახელით ეპისკოპოსი იძლევა მეორე ქორწინების უფლებას. მეორე ქორწინების უფლებას. აი ესა. და დანარჩენი უკვე ზეცაში წყდება. ჩვენ არ ვიცით რა დონეზე იქნება ეს ახალი ოჯახი პასუხისგებელი ღვთის წინაშე. Im ესე იგი ძველი ოჯახის დარღვევის გამო და ვისი ბრალი იყო და როგორი იყო და ასე შემდეგ. ოჯახი რეალურად ოჯახი შეიძლება დაირღვეს. Აი უფალიც ამბობს ამას. რომ თქვათ ერთმა ადამიანმა მეორეს უღალატა. ოჯახი მაშინ დარღვეულია. იმიტომ რომ იქ არის დარღვეული ეს უმთავრესი პრინციპი ერთ ხორც ყოფნის. Სხვა შემთხვევაში, ну არსებობს შეიძლება სხვა შემთხვევაში რაღაც მანიაკალური გამოვლენები, რაღაცები შეიძლება არსებობდეს. Magam saubedurot zalian khshirat ojakhebi irgveva ise ro ver gauges ver sheetsqnen anu adamianis egoizmi egoizmi angareba mriskhaneba aris khshirat mizezi soret ojakhebis dangrevis es is mizezebia romaris tu gadaqpa akhal ojakhshi ikas dagingrevs qolapers da sarto sulsas dagigupavs ამიტომ კიდეთხა ვიმეორებ, ეპისკოპოს არა აქვს უფლება ოჯახის გაუქმებისა, ჯვრის აყრისა, ქორწინების დარღვევისა, ეპისკოპოსი ეკლესიის სახელით მეორე ქორწინების უფლებას აძლევს იმ ადამიანებს, სადაც არანაირი შესაძლებლობა ოჯახის აღდგენის აღარ არსებობს, მაგრამ ამით ახალ ოჯახის წევრებს, ვინც თავიდან ქმნის ოჯახს, ის პასუხისგებლობა სულაც არ აკლდებათ ამით, რომ მათ ოჯახი ვერ შეინარჩუნეს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ დაიღუპნენ სულიერად, რა თქმა უნდა. მაგრამ კიდე ვიმეორებ, ცოდვა სახეზეა. ცოდვა სახეზეა. ამ ცოდვაში ხა ვინ იყო დომინანტი, ქმარი თუ ცოლი, ეს მხოლოდ უფალმა იცის. ცოდვა სახეზეა. ზარია პირდაპირ ეთერში როგორც მითხრეს. Შვიდობა მამაო დაგულოცით. ქრისტე შეგვეციოს, გაიხარ. მამაო, მარკოზის სახარებიდან მინდა რომ კითხვა დავისოთ, აი ღორების კოლცს რომ ლეგიონშო განდევნის. დიახ, დიახ. და იქ უფალი ნებას არ აძლევს რომ გაყოცნას. და უფალი რას? უფალი ნებას არ აძლევს რომ გაყოცნას. ე უბნევა რომ წადი და შენიანებსთან უთხარი რა იყო ღმერთმა. აა ხო. კი. კი და ეგ მაინტერესებს, აი რატო არ აძლევს უფალი ნებას და ასევე სხვა ადგილებში უფალი ხას უსვამს რომ არავის არ უთხრათ, ოდესაც იგი მაგზე სასწაულს აღავლენს და სხვაგან ეუბნება რომ ჩუმად იყვნენ და აქ კიდევ პირიქითეო ამ შემთხვევაში უფალი აკურთხებს მისიონერობაზე ამ ადამიანს. ის ხდება მისიონერი იმ უღმერთო გარემოსი, რომლებმაც ნახეს რა მატერიალური ზარალი ღორების დაღუპვით უარი თქოს ქრისტეზე. ეს მათი გამოცდა იყო, მათ რომ უბრალოდ სასწაული ენახათ, კარგის кайკაგებით სასწაული ამ ადამიანის განკურნება. ისინი ალბათ სავარაუდოდ თავის ქალაქიდან არ თხოვდნენ ქრისტეს წასულიყო, თავის ქალ არ გააძევებდნენ ქრისტეს, მოდი ესე ვთქვათ.
არამედ ანგარებიანია ბუნების გამო, მათ პირიქით გაუხარდებოდა, რომ ესეთი სასწაულმოქმედი გამოჩნდა, რომელმაც ეს პრობლემა მოაცილა მათ, იმიტომ რომ ეს ეშმაკეული ადამიანი მათ პრობლემას უქმნიდა, ანუ მისი განკურნებით, ამ ადამიანის განკურნებით, ისინი გახარებულები იქნებოდნენ. არა იმიტომ, რომ ეს ადამიანი უყვარდათ, ეს ადამიანი რო არ უყვარდათ, ეს შემდგომში ჩანს. Არამედ იმით, რომ მათი პრობლემა შემცირდებოდა. Ну, ერთი საშიში პრობლემა, რომელიც საშიშობას უქადდა ეს ეშმაკეული თავის აგრესიით მაცხოვრებლებს. აქედან გამომდინარე, მიიღებდნენ რა სარგებელს, ისინი ცრუ სიხარულს და სიყვარულს გამოხატავდნენ ქრისტეს მიმართ. ქრისტემ ამის შესაძლებლობა მათ არ მისცა და ამ თქვა ადამიანის განკურნებას და მათი დანახვა, მათი მხრიდან თქვა პრობლემის მოგვარებას, მათი თვალით თუ შევხედავთ, მათ ამ პრობლემის მოგვარებას მოყვა მეორე პრობლემა, მატერიალური ზარალი. მატერიალური ზარალი. Და შესაბამისად გამოჩნდა მათი ანგარებიანი დამოკიდებულება და უსიყვარულო დამოკიდებულება და ჩვენ ხედავთ, რომ თუ მოყვასი სიყვარულში სერიოზული პრობლემები გვაქვს და პლუს ანგარებით ცხოვრობ, ძალიან გამიჭირდება, რომ ქრისტე მივიღო. არ მინდა ქრისტე, ქრისტეს უარყოფ და ისინი ეხოცებიან ქრისტეს, რომ მათგან წავიდეს. და აი ასეთ ადამიანებს არ კრავს ხელს ქრისტე და ამ განკურნებულ ადამიანს, რომელიც ბუნებრივია, რომ ცოცხალი მაგალითი ექნებოდა, აი ყოველთვის ისინი ყოველთვის ამ ადამიანს დაინახავდნენ, იმას ხმას რომ არ ამოეღო, ხო? ყოველთვის გაახსენდებოდათ, რომ ეს ადამიანი ნორმალურ ცხოვრებას დაუბრუნდა და ვისგანაც მოხდა, მათ ეს გააძევეს. ანუ ფაქტიურად თავისი წიაღიდან ღმერთი გააძევეს, თავის ქალაქიდან და მუდმივი სინდისის ქეჭნა ექნებოდა. და მithumates თუ ეს ადამიანი იქ ადაგებდა. ასე რომ ის დატოვა მისიონერად. ანუ ქრისტე მიზრუნა მათზე, მათზე, რომლებიც ანგარების გამო ქრისტე ვერ დაინახეს. ეს არის. და რა თქმა უნდა, ახედან ძალიან ბევრი რამე შეიძლება ავაგოთ ჩვენ თავსთან დაკავშირებით, თუ ჩვენ რამდენი რამე შეიძლება თქვა იყოს ჩვენ ცხოვრებაში ისე, რომ ანგარების გამო რაღაც თქვა უფალთან ერთობის უნარი გვეკარგება, მაგრამ სამაგიეროდ უფალი ყოველთვის ჩვენ წინაშე ამყოფებს ისეთ მოვლენას, ან ისეთ ვინმეს ადამიანს, რომელიც ყოველთვის გვახსენებს, რომ თავი ერთობა ქრისტესთან და არა თქვა ანგარების გამო უფლის უარყოფა. აი ეს არის და კიდე მეორე კითხვა იყო, მე სამწუხაროდ აღარ ამომივარდა თავიდან, მეორე რაღაცა მკითხეთ, ამის მსგავსი იყო. თუ გამახსენდება, გიპასუხებთ მასაც. ზარია პირდაპირ ეთერში. ეს მამა თეოდორე. რამდენიმე შეკითხვა, უკაცრავად მე არ მეძნის თქვენი. არის მის თქვენი ხმა? აი სამ, რამდენიმე შეკითხვა მაქვს თუ შეიძლება. ერთი მეც მარკოზის სახარებიდან მაქვს, მე-12 თავიდან. უთხრა უფალმა ჩემს უფალს. ესა, ძალიან ცუდად ისმის. ეხლა რამდენიმე შეკითხვას გაგება, გაჭირდება, ძალიან ცუდად ისმის. ხმამაღლა თუ არისაურებთ, ვერ გავიგებ. მე-12 თავში მარკოზის სახარების უთხრა უფალმა ჩემს უფალს, რომ მეუბნებ აი ეს ადგილი. და ისე როგ თავიდან გამიმეორეთ. უთხრა უფალმა ჩემს უფალს. აჰა. ეს და ისო მე-12 თავში არის. ა მე ვარ მერთი აブラამისა, იაკობისა, ცოცხლებისა და არა მკვდრებისა და მკვდრებში ვერ მივხვდი ვინ გულისხმება. კიდე მაინტერესებს, ერთმა თეოლოგმა თქვა, რომ სასწაულისაკენ გზა არის 3-4. ეს მაინტერესებს და კიდევ ერთი ერთ-ერთთან მქონდა საუბარი და ესეთი რაღაც თქვა, რომ პატრიარქთან ხოვე მეუღლე გარდაეცვალა იმბერს და კიბოიანი ყავდა მოკლედ მეუღლე და ხოვეო რაღაც ფინანსური დახმარება და არ ვიცი ახლა რატომ პატრიარქს მეთქი ხომ აქვს თავისი ფონდი და რატომ არ დაეხმარა, არ ვიცი და არ დამეხმარაო, მაგრამ ისეთი გახარებული ვიყავიო რომ პატრიარქს შევხვდიო, ვერაფერი ვეღარ უთხარიო, მაგრამ არ დაეხმარა და გარდაეცვალა მოკლედ ოლი და რატომ არ შეუძლია საპატრიარქოს რომ აბერი იქნება თუ ერი იქნება თუ მე მიჭირს რაღაცა თუ ჩემ შულს თუ ჩემს ვიღაცას რომ რატომ არ შეუძლია რომ გაჭირებულ ადამიანს საპატრიარქო და მე ვიცი რომ შეტირულობა არის საჭირო იქით ეკლესიისთვის, მაგრამ ვისაც უჭირს ეკლესიას ხომ უნდა დაეხმაროს იმაში რა ქვია
წმინდა წერილში ხომ ესე არის, რომ უნდა დაეხმარო ვისაც უჭერს და თუ შენ შეგიძლია ეკლესიას რომ დაეხმარო გაჭირვებულს, რატომ არ უნდა დაეხმარო? მაპატიეთ მამაო, დამლოცეთ კიდევ ერთხელ ნახვა. ერთი შეგვეციოს, მოვეცდები მოკლედ გაქცეთ პასუხები. როცა თქვათ ცდილობენ ფარისევლები რომ უფალი თავიანთი ცოდნით დადგუნონ და რაღაც უცოდინდრობაში გამოიჭირონ და კითხებს უსვავენ, ამიტომ უსვავს ამ კითხვას. ეს კითხვები არის, ეს კითხვა თქვა უფალმა უფალსა ჩემსა. თქვა უფალმა უფალსა ჩემსა დავით მეფსალმუნეო, ეს ფსალმუნების სიტყვა არის. ფსალმუნებიდან არის ესა, ეს სიტყვები, ეს ამონარიდი, უთხრა უფალმა უფალსა ჩემსა. და გამოდისო რომ დავითიო, დავითი უფლად ხადის თავის მესი, ანუ მესია, ესეთი ის იყო, მესია უნდა ყოფილიყო დავითის ძე. მესია უნდა ყოფილიყო დავითის ძე. და ღმერთი უფალი მესიას, რომელიც დავითის ძე უნდა ყოფილიყო, ხო, მოუწოდებს. მაგრამ დავითი თვითონ, დავითი მესიას, რომელიც მისგან მისი მემკვიდრე უნდა იყოს გენეტიკური, ხო, მისი შთამომავლები იყოს, თვითონ დავითი უფლად მოიწოდებს. თქვა უფალმა, თქვა უფალმა, უთხრა ღმერთმა ჩემს ღმერთს. მაგრამ ეს ვისაც ეუნება უფალი, ხო, უფალი ამავე დროს მისი მემკვიდრე უნდა იყოს. და თუ მესიას დავითი უფლად ხადისო, უფლად ხად, მისი შვილი როგორ გაარიო? და ამ კითხვაზე პასუხი ვერ გასცეს ფარისეულებმა, იმიტომ რომ ფარისეულები თვლიდნენ რომ ამ შემთხვევაში დავითი სწორედ მესიაზე საუბრობს, მაგრამ როგორ, რატო უწოდებს ღმერთს? უთხრა ღმერთმა ჩემს ღმერთს. და რატო უწოდებს ღმერთს, თუ მისი შვილიაო? პასუხი ვერ გასცეს, იმიტომ რომ პასუხი ერთადერთია, იმიტომ რომ ხორცელად კი არის დავითის შთამომავალი, მაგრამ პირველად ღმერთია. ანუ ქრისტეს როცა უარყოფენ და ვერ იღებენ მის ღმერთობას, ამით ისინი ამხილა. მე ვფიქრობ გასაგებად თქვი. მე ვარ ღმერთი აბრაამისა, ემიტომ არის რომ აბრაამიდან გამომდინარე ისააკი და იაკობი იყო ის სამი ადამიანი, რომელთანაც აბრაამთან პირველ რიგში, და აბრაამიდან გამომდინარე ისააკთან და იაკობთან, ანუ პირველადი აბრაამია, ცოცხალმა ღმერთმა სამყაროს შემოქმედა, შემოქმედმა დადო აღთქმა. აღთქმა დადო ამ სამ ადამიანთან, აბრაამთან უპირატესად და ისააკთან და იაკობთან განაახლა. ანუ წარმოგიდგენ ერთ ღმერთი, რომ აღთქმას დადებს ადამიანთან. რა დიდია ეს ადამიანი ღვთის თვალში. და როდესაც უფალი ამ მაგალითს და უფალს ეს მაგალითი როცა მოყავს, მოყავს იმიტომ რომ იქ იყვნენ მორწმუნეები, ეგრეთ წოდებული მორწმუნეები, სადუკეველთა პარტია, რომელთა სარწმუნოება იყო ძალიან უცნაური. თითქოს ღმერთის არსებობის ჯეროდათ, მაგრამ ადამიანის უკვდავების არ ჯეროდათ. ხო, და ღმერთის არსებობის და ჯულის წიგნების, რაც ჯულის წიგნში ეწერა, იმის ჯეროდათ. და ეს ეუბნება ხო გჯერათ ბიბლიის, და იქ წერია რომ მე ვარ ღმერთი აბრაამისა, და აბრაამი თუ მკვდარია, ანუ თუ აღარ არსებობს, როგორ შეიძლება არარსებულის ღმერთი იყოს? ის რომ ამბობს ღმერთი, რომ ამბობს რომ მე ვარ ღმერთი აბრაამისა, ეს ნიშნავს რომ აბრაამი ცოცხალია, აბრაამი არის ღვთისწიაღში. აბრაამი რომ აღარ იყოს და მტრად იყოს გადაქცეული, მაშინ როგორ შეიძლება ისაუბროს მე ვარ მტვერის ღმერთი? გესმით? მე ვარ იმ ადამიანის ღმერთი, ვისთანაც აღთქმა დავდე. ეს ადამიანი არის და არისო ღმერთი ცოცხლების და არამკვდრების. ამ შემთხვევაში მკვდარში გულისხმობს არარსებულს, გამქრალს. გესმით? აი ეს მომენტია. რა შეეხება 64 გზა, შეიძლება გაყოფა გავაკეთოთ 64-სა და სასუფეველს შორის. ყოველ შემთხვევაში ძველი აღთქმისეული 64 არ არის ჩვენი მომავალი სასუფეველი, მაგრამ დღევანდელი გაგებით 64 და სასუფეველი იდენტური მცნებებია. მაგრამ ძველ აღთქმაში, სანამ ღმერთი ადამიანად მოვიდოდა და სანამ ადამიანური ბუნება ღვთაებრივ წიაღში ავიდოდა,
მანამდე რა თქმა უნდა 64 იყო 64, რომელიც იყო პირველი საფეხური და უნდა იქ მომხდარიყო ადამიანის განვითარება სასופეულისაკენ. მაგრამ დღეს, ოდესაც უკვე სასופეულის კარები გაიხსნა, ჩვენთვის 64 და სასופეული იდენტური ცნებებია. დღევანდელ როცა დღეს ვამბობთ, რომ ჩვენ 64-ში, თქვა ადამიანი 64-ია. არ იგულისხმება ის 64, რომელიც არ იყო სასופეველი, არამედ 64-ში იგულისხმება სასופეველი. ხოლო სასופეველი ეს არის ყოვლადწმინდა სამების წიაღში მყოფობა და ცოცხალ ღმერთთან პიროვნული ურთიერთობა და თავად ღმერთს მიმსგავსებულობა და ღმერთის მადლით ღმერთის შვილობა. ეს არის სასופეველი და იგივე 64. რაც შეეხება ეხა ხო გესმით, მე რა პასუხი უნდა გაგცეთ პატრიარქი ვიღაცას დაეხმარა თუ არ დაეხმარა, მე ეს ამბავი არ ვიცი, რაღაც კონკრეტული შემთხვევა არის. ზოგადად რა თქმა უნდა, მოწყალება ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ როცა თქვენ საუბრობთ უკვე გლობალურად, ახ უკვე საუბარი გვაქვს არა მოწყალებაზე, არამედ სოციალურ მსახურებაზე ეკლესიის. და მე თქვენ გეტყვით, რომ სოციალური პრობლემების მოგვარება არათუ ეკლესია სახელმწიფოსაც კი არ ძალუც, არა მარტო ქართულ სახელმწიფოს, ამერიკაშიც კი, რომლებსაც, ну, არ ვიცი, ალბათ თითო თვითფრენას უშვებენ ჩვენი ბიუჯეტი როგორ ფლიანად, ჩვენი ბიუჯეტი რო ჭდება, თქვა, აი რაღაცა ხო შედარებაც კი არ შეიძლება, ხო? ამერიკაშიც სოციალური პრობლემები ბოლომდე მოგვარებული არ არის. და ძალიან ბევრ გაჭირებულს და გაუბედურებულს ნახავთ. ესე არ არის, ჩვენი ქართული სახელმწიფო აგვარებს სოციალურ პრობლემებს. ამ შემთხვევაში აფინანსებს ონკოლოგიურად დაავადებულებს. უამრავი ავადმყოფობები არსებობს, უამრავი ადამიანი აავად, ქრონიკული დაავადებები აქვს, რომელსაც სახელმწიფო ვერ აფინანსებს. აი მაგალითად სახელმწიფო შეიძლება იყოს 400 ადამიანი, რომელიც გარკვეული ქრონიკული დაავადებით არის აავად. 400 ადამიანი. კონკრეტულ მაგალითი მომყავს, კონკრეტული დაავადება მომყავს ხედელობაში. სახელმწიფო ვერ აფინანსებს ამ 4 ადამიანს, რომელსაც მუდმივად ჭირდებათ რაღაც ზვირადღირებული წამალი. და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ვერც განვიკითხავ. იმიტომ რომ თქვენ ვერ წარმოიდგენთ აქ რა თანხებზე მიდის საქმე. ასე რომ კიდევ ვიმეორებ, ერთ ადამიანს, მეორე ადამიანს, საერთოდ ადამიანს როგორ არ უნდა დაეხმაროთ? და ეკლესიას უნდა თქვენც უნდა დაეხმაროთ. თქვენ ხო გინახავთ რამდენი გაჭირებული? ხო გინახავთ ადამიანები, რომლებიც ქუჩაში ნაგავში იქეკებიან? მე პირველად ადამიანები ნახენ ნაგავში რო იქეკებოდა, მახსოვს, ეს არის 90-იან წლები, გინახავთ ცუდად გავხდი. ხო ჩვენი თვალი მიეჩვია ამას. დავეხმაროთ, რატო არ ვეხმარებით ამ ადამიანებს? და იცით რატო ვერ ვეხმარებით? ვერ დავეხმარებით და იმიტომ. იმიტომ რომ ეს არის გლობალური პრობლემა ჩვენი ქვეყნისა. თითოეული ადამიანის მიერ მეორე ადამიანის დახმარება ეს მისი პირადი სინდისის საქმეა. რა თქმა უნდა, უნდა დაეხმაროთ თქვენც, მეც და თქვენი სიკეთე ფარული ჯობია იყოს და ჩემიც და ეკლესიაც უნდა და პატრიარქიც როგორც ადამიანი უნდა დაეხმაროს. მაგრამ როგორც კი თქვენ ეს გლობალურ რანგში გადაკავთ, ანერათ უნდა დაეხმაროს? სახელმწიფო ვერ აკეთებს ამას თავისი გაცილებით უდიდესი რესურსებით, ვიდრე ეკლესიას აქვს. ეკლესიას რა რესურსი აქვს? თქვენ გუნდათ ჩვენ ეკლესიას დიდი რესურსი აქვს? იქ თქვათ რაღაცა პიროვნულად გადასეს ჯიპები თქვათ. იქ 25 მილიონი, 25 მილიონი ძალიან ბევრი გონი ადამიანი. 25 მილიონიდან მრავალი ეპარქია უსახსროთ არის დარჩენილი. არც ერთი მღვდელი ამ 25 მილიონიდან თანხას არ იღებს. არც ერთი. არც ერთი ტაძარი ამით არ კეთდება. არაფერი. ეს არის სასწავლო დაწესებულებებში წასული თანხა. ტექნიკურ უნივერსიტეტს გაცილებით დიდი თანხა აქვს, მარტო ერთ უნივერსიტეტს ვიდრე თლიანად სასწავლო დაწესებულებებს საპატრიარქოში. სხვასაკითხია, როგორ დაწილდება რანაირად, ეგ სხვა თემა. მე უბრალოდ იმის თქვა მინდა, რომ ეს 25 მილიონი ამას ხმარდება, დანარჩენი კიდე ეკლესია არსებობს შემოწირულობებით. ხო და როგორ ფიქრობთ, ამ ღარიბ ქვეყანაში რა თავისი ბიზნესი ოფიციალური? მე არ ვიცი, ხოლმე ეკლესიას კონდეს. სხვა საბერძნეთში არის ეს, იმიტომ რომ სახელმწიფო რელიგიაა და იქ ფაქტურად არის ეს და ათონისტა ამით ცხოვრობს და ამით არსებობს. ჩვენთან ეს ყველაფერი არის კერძო თქვა ადამიანების შეწირულობით და რადგან ქვეყანა ღარიბია და ხალხიც ღარიბია, განა რა შესაძლებლობა უნდა ქონდეს ისეთი ეკლესიას, რომ მან გლობალურად მოაგვაროს ეს სოციალური პრობლემები. გაჭირვება, შიმშილი,
pensiebi, avantqopobebi da ase shemde rogor na moagoro. Tuta sakhmtsipos ara aks amis resurs. Sakhmtsipob ager gadaqvita ro saqoltav jandatsvis is qopiliqo programa iseti sadats qola dasghvas miigebda, magram amtsas gauchirda da vegari vegara vegar xteba ise rogorts adre iqo. Sakhmtsiposats ki uchis. Ase ro chven rotsa tvkat ragatsas vitkhovt eklesiidan, eklesiisagan. Unda sorat movitkhovot. Me qoltis tsilop ro kritikuli viqo chveni msakhurebisad, chveni martvelobisad me eklesiisa, magram es kritikuli damokidebuleba arabita shemtkhovashi am finansul khares arekheba. Es ekheba qolaze mtavars, ristvisats eklesia arsebobs. Eklesia ar arsebobs upiratesat tvkat socialur msakhurebisatvis. Es meore khares khovania. Eklesia es pirveli khares khovania sakhmtsiposatvis. Eklesia arsebobs misionerobisatvis, ro adamianebi Khristesaken miiqvanos, gaakhedos da Khristestan miiqvanos. Es ratkma unda socialurat gaajansaghebs ers, imito ro tu ershi ჭეშმარიტი ნამდვილი ქრისტიანები იქნებიან, arasakhelit aramet namdvilat. Khristes ro imta im, წარმოგიდგენი ჩვენი ერის 30% მაინც რო ქრისტეს გავდეს. წარმოგიდგენიათ რომ ჩვენი ეკონომიკა როგორ აყვავდება. Imito ro damokidebuleba adamian ro Khristes gals, imisi damokidebuleba ცხოვრებისადმი საცხო პატეოსანი. Აი ეს არის და აი ამაში ჩვენ მოვიკოჭლებთ, მისიონერობაში სერიოზულად მოვიკოჭლებთ. საეკლესიო რელიგიურ განათლებაში სერიოზულად მოვიკოჭლებთ. აი ეს არის და ამაში შეგიძლიათ გვისაყვედუროთ. ხოლო ის რომ ჩვენ სახელმწიფოში სოციალურ პრობლემებს ვერ ვაგვარებთ, თავად დაუძებთ მრევლი, თქვენ რო განახათ მრევლის წევრები, აი ხა ჩემ მაგალითზე ვიცი. მრევლის 80% ღარიბია. Ra problema una moagoros, magalitat esetma eklesiam sosocialo problema rogor na moagoros. Khriste shegvetsios sorad gvatskhoros da mogtses is gulis khmis qopa imisa tu rogor una vitskhorot rom ufals miubatso da miemsgavsot. Rom arasudas ar dagveqarq, dagveqarqos tvalsatsiaridan chveni tskhorobis arsi da mizani. Gmerti adamenat mosuli Iesu Khriste. Da ჩვენი ცხოვრების წესით გვედიდებინოს და დაგვემოწვევინოს რომ დიახაც ის არის ჭეშმარიტი და ღმერთი ადამიანად მოსული. ჩვენი ცხოვრების მიზანი ყოფილიყოს იესო ქრისტე და მასთან ყოფობა და მასთან ერთად მამის წიაღში ყოფობა.